დილა მშვიდობის საქმიანად ვიწყებთ 4 შაბათ დღეს, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის წევრებთან და რა თქმა უნდა, TAV Pirveli-ზე. ქვეყნის საგარეო ვალდებულებები მცირდება მარტში თებერვალთან შედარებით საგარეო ვალი 60 მილიონი დოლარით არის შემცირებული და 2019 წლის 31 მარტის მონაცემებით 5 მილიარდ 388 მილიონი დოლარი შეადგინა. ბულგარეთის პრემიერ-მინისტრის შეფასებით საქართველოს ენერგეტიკულ პოტენციალში დიდი შესაძლებლობები აქვს. ამასთან ბულგარეთის მთავრობის მეთაური ამბობს, რომ საქართველოს ჰიდრორესურსების ჭარბი რაოდენობა შეიძლება საფუძვლად მესამე ინოვაციურ პროექტს დაედოს. რეგიონის ბევრ ქვეყანაში კარტოფილის და სტაფილოს ღირებულება გაზრდილია, მათ შორის საქართველოში ზრდა 12%-იანი იყო. S&P ეროვნული ბანკის რეზერვების შევსების პოლიტიკას და საბანკო რეგულაციებს დადებითად აფასებს. ბანკებმა თებერვალში 23 მილიონი სესხები ჩამოწერეს და 6 მილიონზე მეტი ამოიღეს. საბანკო სექტორის არსებობის პერიოდში ყველაზე უხვითვე 2018 წლის დეკემბერი იყო ამ მხრივ 94 მილიონამდე სესხები ჩამოიწერა გასული წლის მიწურულს, რაც საყოველთაო განულების კამპანიას უკავშირდება, როდესაც ქართულ ჯგუფმა შეისყიდა ვალები, რომელსაც გადამხდელები, მოვალეები არ იხდიდნენ. პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან გათავისუფლებულ 63 თანამშრომელზე გაცემულმა კომპენსაციამ კი თითქმის 9 მილიონი 436,500 ლარი შეადგინა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი წიაღის სექტორის მიმზიდველობის ზრდის მნიშვნელობასთან დაკავშირებით საუბრობდა გუშინ და მან აღნიშნა, რომ 2019 წლის პირველი კვარტალის შედეგებით წიაღის სექტორში უკვე მობილიზებულია 30,500,000 ლარის ინვესტიცია, რაც 350-მდე ახალი სამუშაო ადგილის შექმნას ითვალისწინებს. მართვის მოწმობის გამოცდის რეალურ სივრცეში გადატანა კი სავარაუდოდ ზაფხულში გეგმება, თუმცა ჯერ ისევ მხოლოდ ვარაუდია, მასთან დაკავშირებით არაერთხელ გადადებული ამ ცვლილებისა. ამავე დროს შინაგან საქმეთა სამინისტრო მოპედების რეგისტრაციას და მათი მართვის გარკვეულ რეგულაციებში მოქცევას აანონსებს. ეს და კიდევ რამდენიმე სიახლა იყო გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს გეგმების პრეზენტაციაზე საზოგადოებისათვის წარმოდგენილი, მათ შორის ერთ-ერთი სიახლის მიხედვით მძღოლს მართვის მოწმობაზე ქულები ვიდეო ჯარიმებითაც დააკლდება. განურჩევლად იმისა, ვინ მართავს ავტომობილს და ვის საკუთრებაშია ის, ჯარიმა დაეწერება მას და ქულების ჩამოაკლდება მას, ვის სახელზეც ავტომობილი იქნება რეგისტრირებული. მთავრობამ პარლამენტში მხარდაჭერა ვერ მიიღო, რძე და რძის პროდუქტები დღეგესაგან ვერ თავისუფლდება. აგრარულ საკითხთა კომიტეტმა საგადასახადო კოდექსში ცვლილებებს მხარი გუშინ არ დაუჭირა. დილა მშვიდობისა, საქმიანად უნდა დავიწყოთ დღევანდელი დღეს, თუმცა ისევ პარიზს დაუბრუნდეთ. ხანძარმა პარიზში რეალობა რამდენიმე მიმართულებით შეცვალა. პარიზი ახლა ნოტრ-დამის დაწვამდე და დაწვის შემდეგ ეტაპებად იყოფა, გამყოფი ხაზი კი წამებში იგრძნო ბიზნესმა. ჰიუგოს რომანი პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ამაზონზე ერთ დღეში ყველაზე გაყიდვადი წიგნების ტოპ 100-ში შევიდა. ყველაზე სწრაფად გაყიდვადი ფრანგულ ენაზე გამოცემული რომანი გახდა და შემდეგ უკვე ინგლისურ ენაზე ნათარგმნიც მოხდა ამ ყველაზე გაყიდვად წიგნების ჩამონათვალშიც. ამაზონზე ასევე გაყიდვების კუთხით ათეულში შევიდა დისნეის ანიმაციური ფილმი კუზიანი ნოტრ-დამიდან. რამდენიმე ეგზემპლარი გაიყიდა 24 საათში, ეს ზუსტად ჯერ არ ვიცით, ვერ გეტყვით, სულ რამდენმა ათასმა ასეულმა, რა ვიცი, შეიძლება მილიონმა ადამიანმა იყიდა ან უყურა ნოტრ-დამთან დაკავშირებულ წიგნს და ფილმს. სამაგიეროდ ზუსტად შემიძლია გითხრათ, რა ჯდება პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის რეკონსტრუქციაზე ყოველწლიურად დახარჯული თანხები. ეს თანხა არის 4 მილიონი ევრო და კიდევ ცოტა მეტი. ეს ყოველწლიური ხარჯი იყო, ვიდრე ცეცხლი გაუჩნდებოდა ნიქაურობას. ხანძრის შემდეგ ფაქტია დანახარჯი უფრო მასშტაბური იქნება. ექსპერტები ამბობენ, რომ წინასწარი ხარჯებით მხოლოდ სამშენებლო სტრუქტურულ სამუშაოებზე 150 მილიონი ევრო იქნება დასახარჯი, თუმცა დაზუსტებული მონაცემები რამდენიმე კვირაში გვეცოდინება. ხანძრის გაჩენამ მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა ტურისტულ შემოსავლებსაც. მიუხედავად იმისა, რომ კათედრალში მნახველების შესვლა უფასოა, სამრეკლო კოშკის მონახულება 8 ევრო და 50 ცენტი
იჯდება, ხოლო სამარხის მონახულება კიდევ დამატებით 6 евро. პარიზის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძარი ყოველწლიურად 13 მილიონზე მეტ ვიზიტორს იღებდა. პარტივი არითმეტიკით მივხვდებით, რამდენი ხნით შეიძლება იყოს საკათედრო ტაძარი დახურული და შესაბამისად რა თანხას ვერ მიიღებს ამ შემთხვევაში მომნახულებლებისაგან საფრანგეთი. ვიდრე საჭირო თანხის მოცულობა დაზუსტება იმისათვის, რომ საკათედრო ტაძარი ადგეს, შემოწირულობის შეგროვება უკვე დაწყებულია და შეიძლება ითქვას, რომ 800 მილიონსაც გადააჭერბა ამ თანხამ, რომელიც წინასწარ უკვე გაღებულია. პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღსადგენად ფულის შეგროვებაში მონაწილეობას იღებენ ინდივიდუალური ადამიანები, კომპანიები, საერთაშორისო ორგანიზაციები და ასე შემდეგ, ყველას, რაც შეუძლია. ცნობილმა მილიარდერებმა ჯერ ხანძრის საბოლოო ჩაქრობამდეც კი მხარდაჭერის სურვილი ღიად და საჯაროდ გამოთქვეს. გაღებული თანხები საკმაოდ სერიოზულად ჟღერდა 100 მილიონი, 200 მილიონი, 300 მილიონი. შედარებით მოკრძალებული იყო ქართული კომპანიების შენატანი და დახმარება, თუმცა ალბათ თითოეული ადამიანისაგან გაღებული დახმარება იქნება მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლის აღსადგენად, რომელიც მე-9 საუკუნეა მნახველების აღფრთოვანებას იწვევს. უფრო დეტალურად რა ხდება პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენით სამუშაოებზე და რამდენად იქნება შესაძლებელი მისთვის პირვანდელი სახის დაბრუნება, ცოტა მოგვიანებით ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება ძალიან საინტერესო მიმოხილვა შემოგთავაზებს საქმიანი დილის მაყურებლისათვის. იქამდე მხოლოდ მე მოგესალმებით და რამდენიმე საინტერესო მონაცემი მაქვს თქვენთვის დილიდან. დიდად გასახარი ვერ იქნება, მაგრამ ცალსახად საყურადღებო და მნიშვნელოვანია ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს საუკეთესო 1000 უნივერსიტეტში არც ერთი ქართული უნივერსიტეტი არ არის. შეიძლება გასაკვირი არ არის, არც სიახლე, მაგრამ ერთხელ უნდა დავფიქრდეთ კიდე ამაზე და ცუდი არ იქნება თუ გვიმახსოვრება, რომ ეს პრობლემა გადასაჭრელია. მოქმედებასაც არ მოვერიდებით. მეტის კრიტიკულად არაფერს ვიტყვი, არც თითოეულ უნივერსიტეტზე გვექნავს საუბრის გაგრძელებას, რა თქმა უნდა, შეფასებასაც მოვერიდები, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ბევრი კრიტერიუმი არის დასადგენი, მაგრამ ეხლა აღიარებულ მეთოდოლოგიას მივყვეთ და მივყვეთ იმ შეფასებასაც, რომელიც ამ მეთოდოლოგიის მიხედვით გაკეთდა. განათლებაზე ბევრს შფოთავთ ხოლმე ზოგადად და მხოლოდ შფოთვა არაფერს უშველეს, შევთანხმდეთ, რომ განათლების ხარისხის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საზომი არის, თუ რამდენად კონკურენტუნარიანები არიან სასწავლებლები და შესაბამისად მოსწავლეების მხრიდანაც რამდენად ზუსტად ხდება ათვისება ამ ყველაფრის. QS-ის მსოფლიო უნივერსიტეტების რეიტინგების მონაცემებს თუ ჩავხედავთ, კი აღმოვაჩენთ, რომ საქართველოსდან არც ერთი უნივერსიტეტი ასეთ კონკურენტუნარიანობას ვერ ახერხებს. ეს მით უფრო საგანგაშო, როდესაც მაგალითად ესტონეთს, რომელიც საქართველოს სამჯერ პატარა ქვეყანაა, 3 უნივერსიტეტი ჰყავს საუკეთესოთა სიაში. აღსანიშნავია, რომ ყოფილი საბჭოთა ქვეყნები აზერბაიჯანი, ბელორუსი, ლატვია, ლიეტუვა და უკრაინა რამდენიმე უნივერსიტეტით არიან წარმოდგენილი და მათ ოდენობასაც ეკრანზე დაინახავთ. როგორც მოსალოდნელი იყო, ყველაზე მეტად 1000-ში წარმოდგენილები არიან შეერთებული შტატების და გაერთიანებული სამეფოს უნივერსიტეტები და მათ რა თქმა უნდა ვერ გავაჯიბრებით, მაგრამ მე მგონი ერთი უნივერსიტეტი შესვლას რომ აინც რო ახერხებდეთ ამ 1000-ში ცუდი არ იქნებოდა. სხვათა შორის უნივერსიტეტების ხარისხის შეფასებისას ბევრი ეჭვი რომ არ გაჩნდეს და კითხვებიც რომ არ წამოვიდეს განსაკუთრებით არაადეკვატური, იმ კრიტერიუმებსაც გაგაცნობთ, რომელთაც QS-ი ამ შეფასებებს აქვეყნებს. ერთი ეს არის აკადემიური რეპუტაცია. რეიტინგის 40% სწორედ ამ შეფასების კრიტერიუმით დგინდება. მას მოჰყვება დამსაქმებლის რეპუტაცია, აქ 10% აქვს წილობრივად საბოლოო კოეფიციენტში. პროფესორების და სტუდენტების თანაფარდობა 20%-ია საბოლოო რეიტინგული ფულის დადგენისას. პროფესორების საშუალო ციტირება რეიტინგის კიდევ 20%-ს იკავებს და უცხოელი პროფესორების წილი, უცხოელი სტუდენტების წილი, რომელიც ამ რეიტინგის მიხედვით განისაზღვრება კიდევ 10%-ია საბოლოო ქულის გამოყვანისას. მოკლედ, ამ კრიტერიუმების დაკმაყოფილებამ საკმარისად კარგი ხარისხით ვერც ერთმა ქართულმა უნივერსიტეტმა ფაქტია ვერ შეძლო და 1000 მიღმა დარჩით. ამასობაში აქტიურად ანონსდება განათლების სექტორის დახმარება და რაც მთავარია ხარჯების ზრდა. ვიდრე და იქამდე ხმამაღლა ნათქვამი რეალობად იქცევა, პულტებზე ფერების არევის გარეშე მე-12 კლასელებისათვის თავისუფალი დასწრება გაუქმებულია. განათლების სამინისტროს მიერ ზოგადი განათლების შესახებ კანონში ინიცირებული ცვლილებების საფუძველზე საჯარო სკოლებში სატესტო გამოსაშვები გამოცდები გაუქმდა და აქედან გამომდინარე 2018-2019 სასწავლო წელს მე-12 კლასის მოსწავლეებისათვის თავისუფალი დასწრების რეჟიმი აღარ მოქმედებს, მათთვის სასწავლო წელი 20 მაისს დასრულდება, როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო აღნიშნავს, ასევე მათ მიერვე გავრცელებულ ინფორმაციაში წელს დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებისათვის 30% და მეტის გაცდენა ექსტერნატის გამოცდებაზე
რეგისტრაციის პერიოდად, ანუ 21-22 მაისის პერიოდად, ხოლო საგამოცდო ნაწილში კი 23-31 მაისის ჩათვლით განისაზღვრება. ექსტერნატის გამოცდებისათვის კი მოსწავლეთა რეგისტრაცია საჯარო სკოლის მიერ ელექტრონულად მოხდება. რაც შეეხება ექსტერნის გამოცდებს. წინასწარ რაც ვიცით ის არის, რომ ეროვნული სასწავლო გეგმის თანახმად თუ საბაზო საშუალო საფეხურზე მოსწავლემ სასწავლო წლის განმავლობაში კონკრეტული საგნისათვის წლის მანძილზე დათმობილი საათების 30%-ზე მეტი გააცდინა, ის მხოლოდ ექსტერნატის გამოცდების ჩაბარების საფუძველზე მოახერხებს, რომ მიიღოს ატესტატი. გამომდინარე იქიდან, რომ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ დადგენილი გრაფიკით სკოლის გამოსაშვები გამოცდების სასწავლო წლის დასრულებისთანავე იწყებოდა, აუცილებელი ხდებოდა, რომ გაცდენების სრულ ოდენობაზე მეტის მქონე მოსწავლეებს ექსტერნატის წესით შეფასების პროცესი ამ დროისათვის დასრულებული ჰქონოდათ. სწორედ ამიტომ სამინისტრომ გადაწყვიტა და მე-12 კლასელებისათვის ყოველწლიურად თავისუფალი დასწრების რეჟიმი სასწავლო წლის დასრულებამდე ერთი თვით ადრე დაუშვა და ამ პერიოდში მათ მიერ გაცდენილი საგაკვეთილო საათები უკვე დაგროვილი გაცდენების რაოდენობას არ ემატებოდა. მოკლედ, ამ ყველაფერს დღეს განმარტავს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და იმასაც კიდევ ერთხელ უსვამენ ხაზს, რომ მოსწავლეები, რომლებიც სკოლას არ გააცდენენ, გამოცდას არ ჩააბარებენ. მე-12 კლასის მოსწავლეებისათვის თავისუფალი დასწრების რეჟიმი 2012-13 წლების სასწავლო წლიდან ამოქმედა. აქვე ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ 28 იანვარს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა სოფო გორგოძემ თქვა, რომ წელს მე-11 კლასელების საატესტატო გამოცდებს აღარ ჩააბარებენ. თუმცა გამოცდების სავალდებულო მე-12 კლასელებისათვის რჩებოდა. რამდენიმე დღეში კი მე-12 კლასელებმა საპროტესტო აქციები გამართეს, არც ისე მასშტაბური, სხვათა შორის ეტყობა არ ეცლათ ამისათვის და გამოცდების მათთვისაც გაუქმება მოითხოვეს, რასაც სამინისტრო დათანხმდა. 1 თებერვალს კი პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე ბრიფინგზე თქვა, რომ წელს საატესტატო გამოცდები დამამთავრებელ კლასშიც მოიხსნა. ასევე წინასწარ რაც ვიცით ის არის, რომ 2020 წლიდან ეროვნულ გამოცდებზე ზოგადი უნარების გამოცდის ჩაბარება სავალდებულო აღარ იქნება. აი ამ ყველაფრის ფონზე რამდენად მოვახერხებთ მე, რომ კიდევ 1000 ეულში მოხდრაზე კონდეს პრეტენზია არ ვიცი, მაგრამ ნახოთ ამბობენ, რომ ეს ახალი გეგმა. საქართველოს ბანკმა გადაწყვიტა, რომ განათლებისათვის ხელშეწყობისათვის თვითონ კიდევ ცოტა მეტი ემუშავა და მორიგი პროექტი შემოგთავაზა. ეს იქნება ახალი საგანმანათლებლო პლატფორმა DOA-G, სადაც თავმოყრილი იქნება ინფორმაცია სასტიპენდიო პროგრამებზე ონლაინ და ფიზიკურ სასწავლო სივრცეებზე სტუდენტებისა თუ აბიტურიენტებისათვის. ბანკმა ასევე Impact Hub თბილისთან ერთად ახალგაზრდა სოციალური მეწარმეებისთვის სპეციალური კონკურსი Social Impact Award 2019-ზე განაცხადების მიღება დაიწყო და შესაბამისად დაინტერესებულ ადამიანებს უკვე თავისუფლად შეუძლიათ მეტი ინფორმაციის მიღება და რეგისტრაციაც. პროექტი რამდენიმე წელია, სხვათა შორის საქართველოს ბანკის დახმარებით ხორციელდება და ის ფინალისტებისათვის სოციალური მეწარმეების საერთაშორისო სამიტზე დასწრებას და სტარტაპების განვითარებას ითვალისწინებს. რაც კი ამდენი წლის განმავლობაში ბანკს გაუკეთებია განათლების მიმართულებით, ვეცადეთ თავი მოგვეყარა ერთად და შეგვექმნა ახალი საგანმანათლებლო პლატფორმა ვებგვერდი, სადაც ყველა დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია მიიღოს მისთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია დაწყებული სასტიპენდიო პროგრამების, დამთავრებული კონკრეტული სასერტიფიკატო პროგრამების შესახებ. მოხარული ვართ, რომ სწორედ ამ პლატფორმაზე განთავსდა განაცხადების მიღების ლინკი, ესე ვთქვათ, Social Impact Award 2019, სადაც სწორედ სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ მიიღონ მონაწილეობა, შეავსონ აპლიკაცია, დაისახონ იდეები, მიზნები, მიიღონ პრაქტიკული გამოცდილება. Impact Hub თბილისი საქართველოს ბანკთან ერთად უკვე მე-3 წელია მასპინძლობს პროგრამას Social Impact Award. ამ ეტაპზე გაიხსნა უკვე 2019 წლის Social Impact Award-ის აპლიკაციების მიღება. პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლია ახალგაზრდებს 18-დან 30 წლამდე. ამ პროექტმა მოგცა საშუალება, რომ მივედით იმ დონეზე, რომ უკვე შეგვიძლია აი სულ ერთ თვეში გავიდეთ ბაზარზე. ხოლო მეწარმეებს ურჩევდი, რომ გაიგონ ახალი, მიიღონ მონაწილეობა მსგავს პროექტებში, რომ უფრო დახვეწონ საკუთარი თავი, რომ იყვნენ მზად პროექტების განსახორციელებად.
ამასობაში Fitch Ratings-ის საბანკო სექტორის ბოლო გამოწვევებთან დაკავშირებულ ანგარიში აღნიშნულია, რომ ბანკები მოწყვლადობის რისკის წინაშე არიან. ამის საპრევენციო რამდენიმე მექანიზმი აპრობირებული, მათ შორის კრედიტორის დანაკარგების კომპენსირების. სარეიტინგო კომპანიამ 12 წელია სტრესზე, რაც ამახვილებს ყურადღებას რეგიონის საერთო პრობლემაზე და სავალუტო რისკებზე წერს. ხშირად გრძნობიარე ეროვნული ვალუტის მქონე საფრთხის შემცველი ქვეყნების რიცხვში კი საქართველოც არის საბანკო სესხების მაღალი დოლარიზაციით, ის მეორე წამყვან პოზიციას იკავებს 56%. პირველი ამ რეიტინგში სომხეთი არის, საერთო გამოწვევებს შორის კი კორპორატიული მართვის ხარისხია არასაკმარისად მყარი მეთვალყურეობით. სახელმწიფოს იძულებით ჩართულობაზე ბევრ შემთხვევაში საერთაშორისო კრედიტორების ვალდებულებები გაინაწილა კომერციულ ბანკს, რომ გაუჭირდა ამ შემთხვევაში კრედიტორის გასტუმრება, მაღალი რისკის მატარებლად კი მიიჩნევა საცალო ბაზრის გადახურებაც, რაზეც სების ბოლოდროინდელი საპასუხო აქტივები მიანიშნებს, წერს Fitch-ი. სხვათა შორის ბანკებმა თებერვალში 23 მილიონი სესხების ჩამოწერა მოახერხეს და 6 მილიონზე მეტი ამოიღეს. საბანკო სექტორის არსებობის პერიოდში ყველაზე უხვი თვე ამ მხრივ იყო 2018 წლის დეკემბერი. 94 მილიონამდე სესხები ჩამოიწერა გასული წლის მიწურულს, რაც საყოველთაო განულების კამპანიას უკავშირდება. სესხის უზრუნველყოფაში ჩადებული ქონების მიკუთვნებამდე კი ის უიმედო ვალების პორტფელში ხვდება, რისთვისაც ბანკს ზედამხედველი 100%-ით არეზერვებს. ბანკს ასევე შეუძლია უიმედო ვალების ჩამოწერა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ სესხებელს ის არ მოეთხოვება. და კიდევ ერთი ქვეყნის საგარეო ვალდებულებები, რომელიც შემცირების ტენდენციით ხასიათდება, მარტში თებერვალთან შედარებით საგარეო ვალი 60 მილიონი დოლარით არის შემცირებული და 2019 წლის 31 მარტის მონაცემებით საგარეო ვალმა ჯამში შეადგინა 5 მილიარდ 388 მილიონი დოლარი. ერთი წლის განმავლობაში საქართველოს საგარეო ვალდებულებები 100 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. ამ ტრენდის მიხედვით ზრდა შენელებულია წლიურ ჭრილში 2019 წლის თებერვალში 2018-ის თებერვალთან შედარებით ზრდა იყო მხოლოდ 145 მილიონი დოლარი. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებს თუ ჩავხედავთ, საერთაშორისო ინსტიტუტების მიმართ ქვეყანას აქვს 3 მილიარდ 775 მილიონის დავალიანება, საქართველოს 17 ორმხრივი კრედიტორი სახელმწიფო წყავს და მათ წინაშე არსებული დავალიანება არის 945 მილიონ 600.000 დოლარის ტოლი. სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების გაყიდვიდან მიღებული საგარეო ვალის მოცულობა კი 500 მილიონ დოლარს უტოლდება. რომელი საინვესტიციო ბანკები მოხვდნენ Global Finance-ის რეიტინგში და როგორი იყო მათი შემოსავლები, რომელიც აუდიტორულმა კომპანიამ EY-მ დაამუშავა, ამ ყველაფერთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ ახლა, რომელზეც ლევან თაღიაშვილმა იმუშავა და ის საქმიანი დილის ეთერში გვერდება. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. 2008 წლის ეკონომიკური კრიზისის შემდეგ უკვე 10 წელზე მეტი გავიდა. მართალია, მან Lehman Brothers-ი და სხვა საინვესტიციო ბანკები შეიწირა, თუმცა მიუხედავად ამისა, ამ ფინანსური ინსტიტუტის წარმომადგენლებმა შეძლეს და ამ პერიოდის განმავლობაში ახლიდან გაიმყარეს ბაზარზე პოზიციები. Global Finance-მა 2019 წლის საუკეთესო საინვესტიციო ბანკების სია გამოაქვეყნა, რომლებიც როგორც კატეგორიების, ასევე რეგიონების მიხედვითაა დაყოფილი. როგორც გამოცემა წერს, საინვესტიციო ბანკების ჯამური შემოსავალი მცირედით შემცირებული 2017 წლის შემდეგ და შარშან მან 79.7 მილიარდი დოლარი შეადგინა. რაც შეეხება ნომინაციებს, მსოფლიოში საუკეთესო მსხვილი საინვესტიციო ბანკის წოდება JP Morgan დაიმსახურა, რაც ალბათ გასაკვირის სულაც არაა. მისი შემოსავლის წილი გლობალურ ბაზარზე 2018 წელს 8.7%-მდე გაიზარდა და არც მეტი არც ნაკლები 12 მილიარდი დოლარი შეადგინა. რაც შეეხება შედარებით მცირე მასშტაბების, ეგრეთ წოდებული boutique investment banks, რომელიც მაგალითად JP Morgan-ისგან განსხვავებით მცირე გარიგებებზე მუშაობს და საშუალო ზომის კომპანიებზეა მორგებული, პირველი ადგილი ამერიკულმა Allen & Company-მ დაიკავა. მისი საქმიანობა ძირითადად უძრავ ქონებას, ტექნოლოგიებს, მედიას და გასართობ სექტორს მოიცავს. რაც შეეხება საუკეთესო ბანკს, რომელიც კომპანიების შეწყმის კუთხით ყველაზე კარგად მუშაობს, აქ საუკეთესო შვეიცარიული UBS-ი გახდა, რომლის შემოსავალიც 2018 წელს 4 მილიარდ 906 მილიონი დოლარი იყო. ბანკი 50-მდე ქვეყანაში ახორციელებს ოპერაციებს და მისი ცენტრალური ოფისი ციურიხში მდებარეობს. რაც შეეხება სრულ სიას, ამას გრაფიკზე ხედავთ, Global Finance-ის რეიტინგში მოხვდნენ ისეთი საინვესტიციო ბანკები, როგორიცაა VTB Capital, Cas Commerce Securities,
DBS ბანკი, Morgan Stanley და ასე შემდეგ. აქვე გეტყვით, რომ Global Finance-მა ეს რეიტინგი აუდიტორული კომპანია EY-სთან ერთად შეადგინა და ბოლოს საუკეთესო ბანკები კონტინენტების მიხედვით ჩრდილოეთ ამერიკა JP Morgan-ი, დასავლეთ ევროპა Barclays, ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპა VTB Capital-ი, აზია DBS ბანკი. იმედი ვიქონიოთ, რომ ახალ მომავალში მსგავს რეიტინგში ქართულ საინვესტიციო ბანკებსაც ვიხილავთ. 2019 წლის პირველი კვარტალის შედეგებით წიაღის სექტორში მობილიზებულია 30 მილიონი ნახევარი ლარის ინვესტიცია, რაც 350-მდე ახალი სამუშაო ადგილის მოცულობას იტევს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინოვაციური ავტომობილის ნომრის სამომცნობ მობილურ სისტემას ნერგავს, თელავში კი საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის ფილიალი უნდა გაიხსნას. ასეთი ანონსი, ნახოთ როგორ იქნება რეალობა და ანონსთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით ვრცლად ვისაუბრებთ. იქამდე საქართველოს წიაღის სექტორში წელს 200 მილიონის მოზიდვას გეგმავს. წიაღის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2019 წლის პირველი კვარტლის შედეგებით წიაღის სექტორში მობილიზებულია 30 მილიონ 500.000 ლარის ინვესტიცია, რაც დაახლოებით 350-მდე ახალი სამუშაო ადგილის შექმნას ითვალისწინებს. გიორგი ქობულიამ წიაღის სექტორში მოქმედი კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე თქვა, რომ წიაღის სექტორი ეკონომიკისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სფეროა, არა მარტო დასაქმების, არამედ ინვესტიციების მოზიდვის და ექსპორტის თვალსაზრისითაც. წიაღის სექტორი არის ჩვენი ეკონომიკისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორი, არა მარტო დასაქმების თვალსაზრისით, არამედ ინვესტიციების მოზიდვის და ექსპორტის თვალსაზრისით. ჩვენ სადღაც $200 მილიონ უცხოური პირდაპირ ინვესტიციების მოზიდვას გეგმავთ ამ სექტორში წელს და ექსპორტი უნდა იყოს სადღაც $600-დან $700 მილიონამდე. წიაღის ეროვნული სააგენტო სექტორში რეფორმის პირველი ეტაპის წარმატებულ დასრულებაზე აცხადებს. ამ დროისათვის შექმნილია წიაღის სექტორის პოლიტიკის დოკუმენტი. სააგენტოს ხელმძღვანელმა მაია ზავრაშვილმა წიაღის სფეროში მოქმედი კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრაზე განაცხადა და ამ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ისეთი მიმართულებები არის გაუმჯობესებული, როგორიცაა გეოლოგიურ მონაცემთა მართვის თანამედროვე სისტემის დანერგვა, სალიცენზიო რეჟიმის გადახედვა და გაუმჯობესება, ფისკალური რეჟიმის განახლება, საბაზრო ღირებულებაზე დაფუძნებული როიალტის სისტემის დანერგვა და კიდევ არაერთი მიმართულება, რომელიც მათივე განმარტებით სასიცოცხლო და აუცილებელია წიაღის სექტორის რეფორმის წარმატებისათვის. ამ რეფორმის ფარგლებში რამდენიმე საკითხზე შედეგი უკვე დადგა, როგორც სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, მათ შორის სასარგებლო წიაღისეულის შესახებ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა გაიზარდა. მოხდა გაციფრულებული ანგარიშების ელექტრონული კატალოგის დანერგვა, ინფორმაციის მიღებისათვის დადგენილი საფასურის გაუქმება, ასევე სასარგებლო წიაღისეულის შესწავლა მოპოვების მინიმალური საწყისი სააუქციონო ფასი 500 ლარიდან 50 ლარამდე შემცირდა ჰექტარზე და ასე შემდეგ. ქობულეთში სოფელ ხალას მიმდებარე ტერიტორიაზე კი კეთილშობილი და იშვიათი რითონების ოქროსა და სპილენძის შესწავლა მოპოვების 25 წლიანი ლიცენზია ელექტრონულ აუქციონზე მაღალი კონკურენციის პირობებში 78305 ლარად გაიცა. აუქციონის პირობების მიხედვით ლიცენზიანტმა სასარგებლო წიაღისეულის ძებნა მოპოვებითი სამუშაოები თანამედროვე სტანდარტების და მეთოდიკის შესაბამისად მკაცრი გარემოსდაცვითი პირობების გათვალისწინებით უნდა აწარმოოს, რისთვისაც არანაკლებ 2.5 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს და მინიმუმ 30 ადამიანი დასაქმდეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ინოვაციური ავტომობილის ნომრის ამომცნობ მობილურ სისტემას ნერგავს. სამინისტრომ საგზაო უსაფრთხოების სიტუაციის ანალიზი 2019 წლის სამოქმედო გეგმა წარმოადგინა. ახალი სისტემების საშუალებას მისცემს საპატრულო პოლიციის ეკიპაჟს ადგილზე გამოავლინოს სხვადასხვა კატეგორიის რისკის მქონე მძღოლები და პრევენციული ხასიათის მატარებელი საპოლიციო ქმედებების ფარგლებში გადაამოწმოს ისინი. ამავდროულად სამოქმედო გეგმის ფარგლებში ცვლილებები იგეგმება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რაც სანქციების გამკაცრებას გულისხმობს. გიორგი გახარია საგზაო უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროცესში საზოგადოების ჩართულობას და ცნობიერების ამაღლების მნიშვნელობაზე საუბრობდა გუშინ. საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ემსახურება სამინისტროს განმარტებით, მათ შორის რამდენიმე დღეს წინ დაწყებული სოციალური კამპანია მეტი სიცოცხლისათვის, რომელსაც საკმაოდ არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა სხვათა შორის.
ძღოლის მართვის მოწმობაზე ქულები ვიდეო ჯარიმებითაც იქნება გამოკლებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომზადებული აქვს ცვლილებათა პაკეტი, რომლის მიხედვითაც ვიდეო კამერების მიერ დაფიქსირებული სამართალ დარღვევა მართვის მოწმობაზე მიბმულ ქულათა სისტემაზე აისახება. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნინო ჯავახაძემ აღნიშნა მედიასთან, რომ კამერებით მძღოლის იდენტიფიცირება არ მოხდება და სამართალ დარღვევის დაფიქსირების შემთხვევაში ქულები მართვის მოწმობაზე იმ პირს ჩამოაკლდება, ვის სახელზეც რეგისტრირებული იქნება მანქანა. Georgian Global Utilities-მა, რომელიც Georgian Water and Power-ს, რუსთავისა და მცხეთის წყლებს, ასევე სხვადასხვა აქტივებს აერთიანებს 2008 წელს აღებულ საპრივატიზაციო ვალდებულებების სრულად შესრულებასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. კომპანიის მფლობელი საქართველოს კაპიტალი და მისი დირექტორი ირაკლი გილაური აღნიშნავენ, რომ Georgian Global Utility უკვე სრულად გათავისუფლდა სახელმწიფოსთან დადებული ყველა ვალდებულებისაგან. თბილისის წყლის პრივატიზაცია 2008 წელს მოხდა. შეგახსენებთ, Georgian Water and Power-ის მეპატრონე კომპანიის წილები 100%-ის მფლობელი საინვესტიციო კომპანია BJO ჯგუფის 2016 წლის ზაფხულში გადავიდა. ჯგუფი კომპანიის 25%-ს 2014 წლიდან მფლობდა, დანარჩენი 75% კი ჯგუფმა 152 მილიონი 600.000 ლარად შეიძინა. BJO-ს ორ კომპანიად გაყოფის შემდეგ Georgian Global Utilities მფლობელი საქართველოს კაპიტალი გახდა. ჩვენ საერთაშორისო გადაყვანების თვალსაზრისით კომპლექსურ რეფორმას გეგმავთ. ასეთი იყო პასუხი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მხრიდან მედიის მიერ დასმულ კითხვაზე, რომელიც ავტოსადგურების ლიცენზირებას და ამ მიმართულებით შესაბამისი კანონის მიღებას შეეხებოდა. გიორგი ქობული ამბობს, რომ რეფორმა შეეხება როგორც ავტოსადგურებს, ისე გადამყვან კომპანიებს და როგორც ის აღნიშნავს, კვლევები აჩვენებს, რომ ავტოსადგურების იერსახე და ზოგიერთი ავტო გადამყვანის ხარისხი იმ სტანდარტს არ შეესაბამება, რაც გვინდა რომ იყოს. ეს ჩვენი ძირითადი სექტორის ტურიზმის განვითარებაში ხელს გვიშლის, ამბობს ქობულია. ეკონომიკის მინისტრის თქმით, რეფორმის გააქტიურებისათვის ამ წელს დიდი ნაბიჯები იქნება გადადგმული. მაღალმთიანი დასახლებების განვითარების ფონდიდან მუნიციპალიტეტისათვის 4,5 მილიონი ლარი გამოიყოფა. ამისთვის მთავრობის განკარგულება გამოიცა. ყველაზე მეტი თანხა საჩხერის მუნიციპალიტეტისათვის იქნება გამოყოფილი. საუბარია 2,254,731 ლარზე, რომელიც სოფელ პერებში რკინა-ბეტონის საფარის მოწყობას, სოფელ შომახეთში საავტომობილო გზის რეაბილიტაციას და სოფელ ცხამში სასმელი წყლის სისტემის მოწყობას მოხმარდება. 245,100 ლარი იქნება გამოყოფილი ხარაგაულის მუნიციპალიტეტისათვის. თანხა სოფელ გოლათუბანში სხვერისა და სადგურის უბნის გზის რეაბილიტაციას მოხმარდება. 450,000 ლარი დაიხარჯება დუშეთის მუნიციპალიტეტისათვის, რაც სოფელ მაღაროსკარში სკოლა-პანსიონის რეაბილიტაციას მოხმარდება. 447,740 ლარამდე თანხას მიიღებს გორის მუნიციპალიტეტი. ამ შემთხვევაში სოფელ ქვემო ხვითის გზის რეაბილიტაციას მოხმარდება ეს თანხა. 613,997 ლარით კი გურჯაანის მუნიციპალიტეტი დაფინანსდება, რაც სოფელ არაშენდასა და სოფელ დარჩეთის დამაკავშირებელი შიდა საუბნო გზის რეაბილიტაციაზე უნდა დაიხარჯოს. მესტიის მუნიციპალიტეტი 441,048 ლარს მიიღებს და ამ მუნიციპალიტეტში განსახორციელებელი სამუშაოები კერძოდ დაბა მესტიაში ჯაფარიძისა და სენაკის ქუჩების რეაბილიტაციისათვის იქნება დახარჯული. ქუთაისში ისტორიულ და კულტურულ ძეგლებთან საინფორმაციო დაფები და აბრები განთავსდა. ნიუ პრესის ინფორმაციით, ქალაქის მასშტაბით 16 საინფორმაციო დაფა, 4 საინფორმაციო აბრა არის უკვე ამ დროისათვის დამონტაჟებული. აბრების განთავსების მიზანი კი ძეგლების შესახებ საზოგადოების და ტურისტების ინფორმირებულებაა. წარწერები ქართულად და ინგლისურად არის შესრულებული. დაფები განთავსდა პირველ და მესამე სკოლებთანაც, ასევე თეთრ და წითელ ხიდებზე, ცენტრალურ ბულვარში და ასე შემდეგ.
1 მაისამდე კი 2 IP-ის სპორტული გაერთიანებისა და მუნიციპალური კულტურული ცენტრის რეორგანიზაცია დაიწყება გურჯაანში. სპექტან საუბარში მერის მოადგილე ლელო თევდორაშვილი აღნიშნავს, რომ ორივე ორგანიზაციაში ახალი სტრუქტურა ჩამოყალიბდება. ყველა თანამშრომლისათვის დაიწერება შინაგანაც წესი, გაიწერება თითოეული დასაქმებულის ფუნქცია, გადაიხადება მათი კვალიფიკაცია, არის თუ არა შესაბამისობაში ამა თუ იმ დაკავშირებულ თანამდებობასთან. ამ პერიოდში კი, როგორც ის ამბობს, გამოჩნდება, როგორ იმუშავებს სტრუქტურა და თითოეული თანამშრომელი. შესაბამისი შეფასებები მხოლოდ ამის შემდეგ გაკეთდება, აღნიშნავს თევდორაშვილი და მისივე თქმით, სტრუქტურის დალაგების შემდეგ თანამშრომლებისათვის საკვალიფიკაციო მოთხოვნები გაიწერება. თელავში აეროპორტ მიმინოს ბაზაზე საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის ფილიალი გაიხსნება. საავიაციო უნივერსიტეტის რექტორი სერგო ტეპნაძის ინფორმაციით, უმაღლესი სასწავლებლის ფილიალის გარდა თელავში პროფესიული საავიაციო კოლეჯის გახსნაც არის დაგეგმილი. უნივერსიტეტის კუთვნილ აეროპორტ მიმინოს უნივერსიტეტის აბიტურიენტებისა და კახეთის რეგიონის საჯარო სკოლების მოსწავლეებისათვის ღია კარის დღე გაიმართა. დაანონსდა ასევე თელავში საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის ფილიალის და პროფესიული კოლეჯის გახსნაც. როგორც შესაბამისად ამ ხარის წარმომადგენლობა აღნიშნავს, ეს იქნება მნიშვნელოვანი კახეთისათვის. ღია კარის დღეზე კი აბიტურიენტებს ჰქონდათ უკვე ეს შესაძლებლობა, რომ დაეთვალიერებინათ უნივერსიტეტის სასწავლო მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ავიაციის მუზეუმი და გაცნობოდნენ სტუდენტ პილოტთა მიერ პრაქტიკული სასწავლო ფრენების მიმდინარეობის პროცესს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის პროგნოზის გაცნობის დრო არის და ალბათ შეამჩნევთ ყველგან, რომ წვიმს და საკმაოდ იკლო ტემპერატურამაც მიუხედავად იმისა, რომ უკვე 17 აპრილი დგას დაარაბებს მიღმა. გარემოს ეროვნული სააგენტო აღნიშნავს, რომ დღეს ამინდი კვლავ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებასთან. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტეს რაიონში იწვიმებს. მაღალმთაში მოთოვს კიდეც ზოგან ძლიერადაც და შესაძლოა იყოს ელჭექიც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან გაძლიერდება. იწვიმებს სოხუმში და 11 გრადუსი იქნება ისე როგორც წვიმა მოსალოდნელი ბათუმსა და ქობულეთში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა 12 გრადუსს მიაღწევს. იწვიმებს ქუთაისში და აქ 11 გრადუსამდე გათბება ჰაერი, წვიმიანი იქნება ზუგდიდიც დღეს და 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ანაკლიაში 11 გრადუსია ნავარაუდები და წვიმა, რა თქმა უნდა. წვიმა იქნება ოზურგეთში, სადაც 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ონში წვიმის ფონზე 9 გრადუსი იქნება მხოლოდ ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა. წვიმა და 10 გრადუსი არის ნავარაუდები გორსა და ცხინვალში დღის განმავლობაში. 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი მარნეულსა და რუსთავში და ორივე შემთხვევაში ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები ელჭექით. იწვიმებს ახალციხეშიც და ბორჯომშიც და ორივეგან მხოლოდ 6 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ბაკურიანში იქნება თოვლჭყაპი და 4 გრადუსი. ახალქალაქშიც თოვლჭყაპი არის მოსალოდნელი და მაქსიმუმ 3 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში კი თოვლჭყაპთან ერთად 4 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი. თელავში ხანმოკლე წვიმა იქნება, შესაძლოა იყოს ელჭექით და 12 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში ახლაც წვიმს, პროგნოზირებით ღრუბლიანობა კიდევ მოიმატებს. ხანმოკლე წვიმა და ელჭექი არის დღის განმავლობაში ნავარაუდები. იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და დღის მეორე ნახევრიდან ის გაძლიერდება. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 17 აპრილს, ანუ დღეს 13 გრადუსია მოსალოდნელი. აი ასეთი გაზაფხულის დღეებია წინ, თუმცა როგორც ამბობენ, სულ რამდენიმე დღე იწვიმებს და მერე კვლავ მზე გამოანათებს. ნახოთ, არც წვიმა გაზაფხულზე ურიგო, მთავარია თბილოდეს. ყოველ შემთხვევაში მათთვის ვისაც თითქოს მეტად უყვარს, ვიდრე ზამთრის სიცივეები. დანარჩენი არ ვიცი, ყველას თავისი არჩევანი აქვს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ამედის მიუხედავად ეს დღე აუცილებლად საქმიანი იქნება და რა თქმა უნდა საქმიანი იქნება ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში პირველ რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ.
საქართველოში ტურიზმის საერთაშორისო კოლეჯი იხსნება. კოლეჯში სასტუმრო, სარესტორნო და კულინარიული ბიზნესის ძირითად პროფესიებს ასწავლიან. წინასწარაც ვიცით, კოლეჯში სასწავლო კურსები ქართულ და ინგლისურ ენებზე იქნება წარმართული. ამ კურსებისათვის კი სპეციალური პროგრამა შეერთებული შტატების სასტუმროებისა და განთავსების ასოციაციის სასწავლო ინსტიტუტის სერტიფიცირებული კურსებისა და ევროპის წამყვანი ტურიზმის სკოლების კურსების მიხედვით შემუშავდა. უფრო მეც ვისთვის არის კოლეჯი და რა შესაძლებლობებს იძლევა ის, ჩვენი სტუმარი მოგუყვება, მას მისლობთ მაია წერეთელს, მაკინერნი ჰოსპიტალით ინტერნეშნალ ჯორჯიას დირექტორს, იმედია სწორად თქვი, მოგესალმებით, მადლობა იმით, რომ ხართ ჩვენთან ერთად. კოლეჯის გახსნა ფაქტია, რომ გჭირდება, ტურიზმი მზარდია და ბევრ ნაწილში შეფასებისას ხშირად აღნიშნავენ ხოლმე არაერთი სექტორის წარმომადგენლები თუ საერთაშორისო თქვათ მიმოხილველები, რომ რაღაცები ჯერ კიდევ გვაქვს სასწავლი. საჭიროება დგას, მაგრამ რას მოიცავს ეს კოლეჯი, ვისთვის არის და რატომ შეირჩა ის რამდენიმე მიმართულება, რომელსაც დაფარავს? ზოგადად დიდი გამოწვევა კვალიფიციური კადრების არსებობა მოგეხსენება ტურიზმში. შესაბამისად, ეს ახალი სასწავლებელი დაფარავს ტურიზმის სფეროში როგორც სასტუმრო, სარესტორნო, ასევე კულინარიის მიმართულებით პროფესიებს, იქნება როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი კურსები. რა წინაპირობით არის, კოლეჯის განსაზღვრება ჩვენთან ცოტა განსხვავებულია ხოლმე, იმიტომ რომ განსხვავებულად აღიქვება ის, თქვათ, შეერთებულ შტატებში და სხვა ევროპულ ქვეყნებში და საქართველოში ცოტა განსხვავებული დამოკიდებულება აქვს. რა სასწავლებელია ის, რა ვადიანობით არის, ვისთვის არის, ვის შეუძლია, რა წინაპირობები არსებობს იმისათვის, რომ ამ კოლეჯში მოხვდეს ადამიანი და იქიდან გამოსული რა ვთქვათ პროფესიით იქნება წარმოდგენილი, სად შეეძლება დასაქმება. აქ მოიაზრება როგორც 3 თვიდან, ასევე 2 წლამდე კურსები. დამოკიდებულია ამერიკის განსაზღვრება ამ თვალსაზრისით შედარებით განსხვავებულია. დამოკიდებულია საგნების რაოდენობაზე ვიდრე ვადებზე. შესაბამისად, საგნების რაოდენობის მიხედვით მაქსიმალური რაოდენობა ერთი მიმართულებით სწავლების გახლავთ 12 საგანი. შესაბამისად, ეს შეიძლება 2-დან 3 წლამდე გრძელდებოდეს, თუმცა არის მოკლევადიანი კურსები, რომელიც უზრუნველყოფს სწრაფად დასაქმებას, როდესაც ხდება ვიწრო სპეციალიზაცია პროფესიის მიხედვით. ჰოსპიტალიტი მიმართულებით, ამ სტოს გამოვიყენებ, მე მგონი შეეჩვია ჩვენი მაყურებელიც, არსებობს უნივერსიტეტებიც საზღვარგარეთ, ვიდრე დასაქმებამდე მივად, ვისაც სურს, რომ უფრო მეტად პროფესიონალურად მიუდგეს ამ საქმეს და შესაბამისად ხარისხი იყოს უფრო მაღალი ზოგიერთ შემთხვევაში. უზრუნველყოფს თუ არა ამ კოლეჯისგან მიღებული ცოდნა, განათლება და შესაბამისი თქვა დამადასტურებელი ამ ცოდნის დოკუმენტი იმას, რომ ისი გახდეს დამატებითი შესაძლებლობა, თქვათ ამ მიმართულებით საზღვარგარეთ განათლების მიღების ან უმაღლეს სასწავლებელში განათლების მიღებისა. ცხადია უზრუნველყოფს, ვინაიდან ეს კურსები, რომელიც დამუშავებულია ამერიკის სასტუმროების და განთავსების ასოციაციის მიერ, გამოიყენება ევროპის წამყვან უნივერსიტეტებში, ისეთი როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში. ეს გახავთ როგორც სახელმძღვანელოები, ასევე პროგრამები და შესაბამისად ნებისმიერი ამ პროგრამის სწავლება კრედიტად ეთვლება შემდეგი გაგრძობითი სწავლებისთვის ნებისმიერ უნივერსიტეტში და ამ თვალსაზრისით ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ ასეთი ტიპის სასწავლებელზე, ვინაიდან ეს გვაძლევს მეტი ინტერნაციონალიზაციის შესაძლებლობას როგორც ევროპაში, ასევე ამერიკაში, როგორც სტაჟირების, ასევე შემდგომი სწავლების თვალსაზრისით. ეს სასწავლებელი შეიძლება თუ რა გახდეს საინტერესო რეგიონის სხვა ქვეყნებისათვის. რამდენად იქნება მათთვის ხელმისაწვდომი ან რამდენად იქნება პროგრამა მორგებული მათზე. ჩვენ როდესაც ამ საკითხზე ვმუშაობდით, ასევე გამოვიკვლიეთ რა ხდება, ვთქვათ, ჩვენ ამიერკავკასიის რეგიონში ამ მიმართულებით, მასპინძლობის სფეროს სწავლების მიმართულებით და შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ერთი და იგივე დონეზე ან ოდნავ წინ ვართ სასუნხეთთან და აზერბაიჯანთან შედარებით. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ კუთხითაც საინტერესო იქნება სასწავლო ტურიზმის მოზიდვის თვალსაზრისით, რომ სხვა ქვეყნებისთვის ეს იყოს რეგიონალური ჰაბი მასპინძლობის ინდუსტრიაში პროფესიების დასაუფლებლად და ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან საინტერესო გამოწვევაა ამ თვალსაზრისით. ახლა ცოტა მეტი მივეკითხოთ კურსებთან დაკავშირებით, მე თავში აღნიშნე ის მიხედვითაც არის ეს კურსები შედგენილი, მაგრამ იქნებ მოგიყვეთ რას მოიცავს თითოეული კურსი და ზოგადი აღქმა ალბათ ეხლა უფრო არა, მაგრამ წლების წინ იყო, რომ აი რა უნდა სტუმრის მიღებას, რა უნდა რაღაცა რესტორანში კადრების შერჩევას და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ბევრი დეტალი არის, რომელიც კვალიფიკაციას განსაზღვრავს. რას მოიცავს ეს კურსები, რა შეიძლება ისწავლონ ადამიანები?
ბუნებრივია სტანდარტულად კურსები შედგება როგორც პროფესიული ცოდნის, ასევე პროფესიული უნარების და ზოგადი უნარების სწავლებისაგან, თუმცა აქ ისეთი თემებია განხილული, როგორიც არის მომსახურების მაღალი დონე, უცხო ენაზე კომუნიკაცია სტუმართან, რა თქმა უნდა პროფესიისთვის აუცილებელი ცოდნა და უნარები, რაც და შესაბამისად სწავლება აწყობილია როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილზე და მიახლოებულია გერმანულ დუალურ მოდელთან, როდესაც ხდება თეორიის შემდეგ პრაქტიკაში ამ უნარების გამოყენება და შემდგომ სერტიფიცირება ან დიპლომის გაცემა. ამიტომ იყო არჩეული შეერთებული შტატების მაგალითი და ევროპის შესაბამისი სასწავლებელი. ვინ იქნებიან პედაგოგები, ვინ იქნებიან მასწავლებლები და არის თუ არა უმაღლესი განათლება, საშუალო განათლების დამადასტურებელი ატესტატი სწავლისათვის სავალდებულო? პედაგოგები იქნებიან უმეტესად უცხოელი მოწვეული პედაგოგები, თუმცა იქნებიან რა თქმა უნდა ქართველი პედაგოგები, საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც სპეციალურ სწავლებას გაევლიან იმისთვის, რომ ამ კოლეჯში განახორციელონ კურსები და რაც შეეხება სტუდენტებს და ვინ იქნებიან, შემდეგი კითხვა იყო. აი რა არის საჭირო? ვის შეიძლება იყოს მოიაზრება როგორც მე-9 კლასის შემდგომი, ასევე საშუალო განათლების პროფესიული და საზოგადოებრივი კოლეჯის საფეხური. აქ რამოდენიმე განსაზღვრებაა კანონში და ზუსტად იმ მიმართულებით იქნება სწავლება. თუმცა არ გამოვრიცხავთ, რომ შესაძლებელია ადამიანი, რომელსაც აქვს უმაღლესი განათლება და სურს დაეუფლოს პროფესიას, მით უმეტეს კულინარია ისეთ საინტერესო გახდა, არ გამოვრიცხავთ, რომ ესეც იქნება მათთვის ერთ-ერთი გზა. რომ იქნება საინტერესო. დაახლოებით რამდენი სტუდენტის მიღების შესაძლებლობა იქნება კოლეჯს ერთად? ეს დამოკიდებულია კურსების ხანგრძლივობაზე, შესაბამისად წლის განმავლობაში 2000 სტუდენტზეა საუბარი. მე მგონი დაბეჭდავი წვია. რას ფიქრობთ, რას შეცვლის ბაზარზე? დღეს თქვენ ახსენებთ, რომ კადრების კვალიფიკაცია ერთ-ერთი გამოწვევა არის. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონის ქვეყნებში, თან იმ ფონზე, რომ ძალიან სწრაფად გაიზარდა, თქვა ტურისტული სხვადასხვა მიმართულება საქართველოში. რას მივიღებთ 2 წელიწადში მაგალითად, დაახლოებით რამდენი ადამიანი შეძლებს სხვადასხვა მიმართულებით ამ კოლეჯიდან დამატებით, თქვა, მიიღოს ცოდნა და შესაბამისად გაზარდოს შემოსავალიც. ფიქრობ მივიღებთ საკმაოდ კვალიფიციურ კადრებს, გარდა ამისა მივიღებთ საუკეთესო შედეგს იმ თვალსაზრისით, რომ უკვე არსებული კადრები, ვინც წლების განმავლობაში დასაქმებულია ამ ბიზნესში, მოახდენენ საკუთარი ცოდნის დამადასტურებელი სერტიფიკატის მიღებას, რაც ნიშნავს არაფორმალური განათლების აღიარებას სერტიფიცირების საფუძველზე. და ეს ძალიან საინტერესოა დარგში მომსახურე პროფესიონალებისთვის, ვინაიდან მათ სურთ თავიანთი უნარების რაღაც დონეზე დოკუმენტურად დადასტურება და აქამდე ასეთი პრაქტიკა არ არსებობდა და შესაბამისად ეს საინტერესო იქნება და ამ შემთხვევაში ჩვენი პროექტი საინტერესოა როგორც უკვე ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის, ასევე სწავლის მსურველებისთვის და შესაბამისად. არის მოთხოვნა სწორედ სერტიფიცირებულ და დოკუმენტით გამყარებულ, განათლებულ, თქვათ, ან შესაბამისი უნარჩვევების მქონე კადრებზე ტურიზმის სექტორში. რა თქმა უნდა, არის ქვეყნის შიგნით მოთხოვნა, თუმცა თუ რომელიმე მათგანი გადაწყვეტს, ეს არ არის ჩვენი პირდაპირი მიზანი, ძირითადად კადრებს ვამზადებთ ქვეყნის შიგნით დასაქმებისთვის, თუმცა რამდენად თავსებადია მათი პროფესიები ცირკულარული მიგრაციის პროექტის ფარგლებში, როდესაც საფრანგეთმა ან რომელიმე ევროპის ქვეყანამ შესაძლებელია დაუშვას ლეგალური დასაქმება ამ ქვეყნებში, მათთვის აუცილებელი იქნება რაღაც დონით სერტიფიცირებული დოკუმენტის წარდგენა, რა უნარებს და რა ცოდნას ფლობენ ამა თუ იმ ეტაპზე. ამიტომ ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა. ასევე საინტერესოა საერთაშორისო ქსელის სასტუმროებისთვის, რომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობით შემოვიდა ბაზარზე და ისინი შეჩვეული არიან რაღაც დონის სერტიფიკატის ნახვას ან გაცნობას, როდესაც გასაუბრებაზე მიდის მათთან სამსახურის მაძიებელი. და ასევე იმ ადამიანებისთვის мотиваციის მიმცემია, ვინც 5 ან 10 წელია მზარეულად მუშაობს, ეს საქმე ისწავლა ხელობით და არ მიუღია რაიმე სპეციალური განათლება და სურს ახალგაზრდა, რომელიც ეხლა შემოვიდა ამ სფეროში და აქვს უკვე სერტიფიკატი, მასთან არ იყოს არათანაბარ კონკურენციაში ჩაყენებული და ამიტომ საინტერესოა მათთვისაც. ფიქრობთ, მოგვიანებით ვაცნობებთ მიღების შესახებ სრულ ინფორმაციას საზოგადოებას.
გარწმუნებული რომ ინფორმაციასაც არ გამოვტოვებთ საქმიანი დილის მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ. მაია წერეთელს შეპესე მაკინერნის ჰოსპიტალიტი ინტერნეშნალ ჯორჯიას დირექტორს ვასწავლეთ საქმიანი დილის ეთერში. წინასწარი მომზადების სასწავლო კურსების და გადამზადების გარეშე ჩვენი შემდეგი სიუჟეტის მთავარმა გმირმა ტურისტულ სექტორში ჩართვა საოჯახო სასტუმროს აშენებით გადაწყვიტა. ოზურგეთის რაიონის სოფელ ბაღდადში უკვე მეოთხე წელია, რაც ბერძენიშვილების ოჯახის დიასახლისმა ახალი საოჯახო სასტუმრო მოაწყო და უამრავ ტურისტს ყველა სეზონზე მასპინძლობს. ოზურგეთის ამ ლამაზ სოფელს ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და ახლა მოგვიყვება ამ ახლად დაწყებულ ბიზნესზე. გამოხედე მასპინძელო და ჯიქაწყალი მწყურია გოგო ღვინო მომიტანა და რა ყოფილა გურია შევხედე და ელდა მეცა და განასადმე ვიჩქარი ამბობენ მსოფლიო ორ ნაწილად იყოფაო გურულები და დანარჩენი მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა თუმცა აქ მაინც მეტია სიყვარული უბრალოება ურთიერთობები და აგერ უკვე მესამე საუკუნეა პატარა საქართველოს ეს ლამაზი კუთხე მთელ დუნიას აკვირვებს თქვენ ახლა იმყოფებით სოფელ ბაღდადში რით არის გამორჩეული ჩვენი სოფელი მე-17 საუკუნეში ამ სოფლის მკვიდრნი თაფლით ვაჭრობდნენ შორეულ აღმოსავლეთში და ერაყის დედაქალაქის სილამაზით აღფრთოვანებულებმა ერთ-ერთში გადმოიტანეს ეს სახელი. ბაღდადი სპარსული სიტყვა ბაგა ნიშნავს ღმერთს, დად ნიშნავს ბოძებულს, ესე იგი ღვთივბოძებული სივრცე. ღვთითბოძებულ სივრცეში ბერძენიშვილების ოჯახის წინაპრები მე-19 საუკუნეში დასახლდნენ. ოქროებზე ნაყიდი მამული 64 აქციეს. ამას საუკუნე ნახევრის მაგნოლიაც მოწმობს. ბერძენიშვილების ოჯახის ქალბატონებმა სახლის საოჯახო სასტუმროდ, ხოლო მამული არაორდინალურ საღონისძიებო ადგილად გადააკეთეს. ასე გახდა 4 ჰექტარზე გაშენებული კულტურა საოჯახო ბიზნესი. ჩემმა ქალიშვილმა საჩუქრად გაუკეთა თავის მეგობარს ხელის მოწერის ცერემონია ამ სივრცეში. როცა თბილისიდან ჩამოვიდნენ სტუმრები, იმდანად მოეწონათ, რომ გვირჩიეს, რომ აი ეს საქმიანობა ბიზნესად გვექცია, ეს იყო დაახლოებით 4 წლის წინ. და შემდეგ უკვე დავიწყეთ აი ეს ბიზნესი, რომელსაც მოყვა საოჯახო სასტუმრო ნიკო მამასახლისი, ხელის მოწერის ცერემონია ღიაცის ქვეშ, ღვინის დეგუსტაციები და სხვადასხვა სერვისები. ბერძენიშვილების ოჯახის დიასახლისი ინგა დუმბაძე საქმეს მეტი სერიოზულობით მოეკიდა. სასტუმროს ნიკო მამასახლისი უწოდა და მას შემდეგ უამრავ ტურისტს ყველა სეზონზე მასპინძლობს. რაც ყველაზე მთავარია, მასპინძელი ყველა ჩამოსულ სტუმარს სხვადასხვა ტურისტულ პაკეტს თავაზობს და გიდობასაც თავად უწევს. ერთდროულად შეგვიძლია 20-25 ადამიანის მიღება. საოჯახო სასტუმრო ნიკო მამასახლისის აღწერილობაში შედის ღვინის ტურები, რომელიც მოიცავს ნიკო მამასახლისის ბაღებისა და ვენახების დათვალიერებას, მამაპაპური წესით ღვინის დაყენების მასტერკლასებს, ოჯახის ღვინის შეთავაზებას სპეციალურ ფასად, ოჯახის ისტორიის გაცნობას, აგრეთვე ტურისტებს ვთავაზობთ მთისა და ზღვის ტურებს. ზღვა დაახლოებით 30 კილომეტრზეა ჩვენი სახლიდან, აგრეთვე სათევზაო ტურებს. შუბგახსნილი გულ და კარგახსნილი გულითადი მასპინძელი ამაზე გაჩერებას არ აპირებს. მოთხოვნის ზრდასთან ერთად იზრდება ნიკო მამასახლისის მამულის სამომავლო გეგმებიც. გამომავლოდ ვფიქრობთ არსებული ბასეინის ამოქმედებას და ტურისტებს საშუალება ექნება თავისი ხელით ეს ანკესით იქნება თუ ბადით თვითონ ამოიყვანონ ხელები აი ამ ბასეინიდან. ვეგმავთ საფეხმავლო ტურების გამატებას, ჩვენ ვცხოვრობთ ტყის განაპირას, ფაქტიურად არის 10 ჰექტარზე გაშენებული ეს ტყე და ძალიან მოთხოვნადია საფეხმავლო ტურები. ჰაიდეგერი ამბობდა, არსებობა არის მოლოდინი, თუმცა ასეთი სიტყვა გურულებს ლექსიკონში არ აქვთ, რადგან მოლოდის მოთფინება სჭირდება. მოთმენი გურული კი ბუნებაში არ არსებობს. ამიტომ ქვეყანაში არსებული არც თუ სახარბიელო მდგომარეობის მიუხედავად, ჩვენი მასპინძელი აწყვას შრომით, მომავალს კი იმედით შეხურებს. შენი გაღიმება ჩემი სიხარულია
პარლამენტში რძის და რძის პროდუქტების დღეგესაგან გათავისუფლებას მხარი არ დაუჭირეს. მიმდინარე წელს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მარკეტინგული კამპანიებისათვის 16 მილიონ ლარს გამოყოფს. ახალი რეგულაციები მოქალაქეებს მევახშეებისაკენ უფიცგებს, ასეთი არის დეპუტატის წერილი, რომელიც სებს და მთავრობას გაეგზავნა. საქართველოს პარლამენტში რძის და რძის პროდუქტების დამატებითი ღირებულების გადასახადისაგან გათავისუფლებას მხარი არ დაუჭირეს. აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ოთარ დანელიას განცხადებით, ჩვენ ვიკლებთ გარკვეულ თანხებს, რომლებსაც სიდიაში ფერმერებისათვის პირდაპირი სარგებელი არ მოაქვს, ასევე არ აიაფებს პროდუქტს მომხმარებლისათვის. არსებული რეგულაციით დღეგესაგან გათავისუფლებულია მხოლოდ 2 ლიტრზე მეტი პირველად საფუთავებში ჩასხმული რძე და საქართველოში წარმოებული ყველი. კანონპროექტის მიხედვით კი ერთიან საგადასახადო რეჟიმში უნდა მოქცეულიყო რძე და ნატურალური რძისაგან ნაწარმოები რძის პროდუქტები. ფინანსთა სამინისტროს გათვლებით, ბიუჯეტს დაახლოებით ამ შემთხვევაში 35 მილიონი ლარი დააკლდებოდა. სულ იყო მსჯელობა საარსებო მინიმუმის დათვლის მეთოდოლოგიის გადახედვაზე, რომელსაც მეცვე თანხმები, ეს განცხადება უკვე ჯანდაცვის მინისტრს დავით სერგეენკოს ეკუთვნის. მისი განმარტებით საარსებო მინიმუმი დამტკიცებული მეთოდოლოგიის მიხედვით განისაზღვრება და შეგახსენებთ, რომ საქსტატის ეროვნულმა სამსახურმა მიმდინარე წლის მარტში შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი 181 ლარის დონეზე განსაზღვრა. სტატისტიკოსების გათვლებით 4 სულიანი ოჯახის არსებობისათვის 321 ლარი საკმარისია. მათივე მონაცემებით 6-დან მეტსულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი 427 ლარის დონეზეა განსაზღვრული. 2019 წელს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მარკეტინგული კამპანიებისათვის 16 მილიონ ლარს გამოყოფს, თუმცა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი BMG-სთან ამბობს, კითხვაზე ჯამური თანხიდან რა წელი იქნება რუსეთის ბაზრისთვის გათვლილი, რომ ის ვერ დაასახელებს კონკრეტულ მონაცემებს. წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მიმართულება ემატება და იცვლება. არც ერთ ბაზარზე კონკრეტული ბიუჯეტი არ არის გამოყოფილი, ამბობს ქრივიშვილი. თუ გინდა რომ $1 ინვესტიცია მიიღოს, სულ მცირე ამდენიმე უნდა ჩადოს საკუთარში, მოამზადო ინფრასტრუქტურა, გაიყვანო გზები, ქვეყანა უნდა გახადო უსაფრთხო და ინვესტორს, რომელიც საქართველოში შემოდის, არაფერის არ უნდა ეშინოდეს, ამბობს BMG-სთან სოზო ორჯონიკიძე. მისი თქმით, მსოფლიოს ყველა განვითარებული ქვეყანა ხელგაწეული დგას და ელოდება ინვესტიციებს. ამ დროს კი საქართველოს საინვესტიციო გარემო ისეთი მომხიბვლელი უნდა იყოს, რომ სხვებს აჯობოს. თუ გინდა $1 ინვესტიცია მიიღოს, მცირე ერთი უნდა ჩადოს საკუთარი. უნდა მომზადო ინფრასტრუქტურა და გაუყანო გზები. ქვეყანა უნდა გახადო ადაკრიმინალური, მას ადაპტის არ უნდა ეშინოდეს. საპარლამენტო ფრაქცია სოციალ-დემოკრატების წევრ ბექა ნაცვრიშვილის განცხადებით კი 1 იანვრიდან ამოქმედებული ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციები მოქალაქეებს უფიცგებს, რომ მევახშეებს მიმართონ. პარლამენტში პლენარულ სესიაზე გამოსვლისას მან თქვა, რომ მევახშეობის თემასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიმართ წერილი აქვს მას გაგზავნილი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტ კობა გვენეტაძის მევახშეებთან დაკავშირებით მივწერე, იმიტომ რომ როგორც ხშირ შემთხვევაში ისე ახლაც ეს რეფორმა, რომელიც პასუხისმგებლიან დაკრედიტებას ეხება, საკმაოდ დაუფიქრებულად განხორციელდა. იპოთეკურ სესხებზე წვდომა შევუწყვეტეთ და მოქალაქეები იძულებულები იქნებიან, რომ მევახშეებს მიმართონ. ჩვენ ადამიანები მევახშეების ამარად ავტოვეთ და მევახშეობის პრაქტიკა თქვენ ძალიან კარგად იცით. მევახშეები არა მხოლოდ საფინანსო სარგებლის ნახვას ცდილობენ, არამედ მათი უპირველესი მიზანი ქონების დაუფლებაა. თუ ჩვენ ამას არ შევცვლით, დადგება დრო, რომ მოქალაქეების ქონება ერთეულების ხელში გადავა, ამბობს ბექა ნაცვრიშვილი. დეპუტატმა ასევე აღნიშნა, რომ ეს საკითხი კობა გვენეტაძის გარდა მთავრობასაც ეხება. პრესკოს დაფუძნებელმა კი მორიგი ვიდეო მიმართვა გაავრცელა. ვასილ სოფრომაძე 10 წუთიან ვიდეოში პრეტენზიას რამდენიმე უწყების მიმართ გამოთქვამს და ამბობს, რომ მას 15 მილიონიანი ინვესტიციის პროგრამა ჩაუვარდა. BMG-ის ინფორმაციით, პროექტი ბიზნეს სახლის მშენებლობას ეხება, თუმცა მეტი კონკრეტიკისაგან ბიზნესმენი ამ ეტაპზე თავს იკავებს. ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, რომ მე ამ ხნის განმავლობაში, ეს ზუსტად თქვენი ამ ვაქხანელის გამო დავყებდი 15 მილიონი პროექტიანი დოლარის პროექტი. 15 მილიონი დოლარი არ შემოვა სახელმწიფოში, არ იქნება გახსნილი 120 სამუშაო ადგილი, მილიონობით ლარი არ შევა
საქართველოს ბიუჯეტში, იმიტომ რომ მე ვერ ვუხსნი ჩემს კომპანიონებს, ჩემს თანაინვესტორებს, რა ჩაიდინა ფრესკომ ასეთი, რომ ამდენი ხნის განმავლობაში დღესაც დავა აქვს სახელმწიფო საგადასახადო სამსახურთან. კონკრეტულად რა პროექტზეა საუბარი, სოფრომაძე ვიდრე ამას ცლად მოყვება, უნდა ვთქვათ კიდევ ერთი ადრესატი, რომელიც ამ მიმართვაში იყო დასახელებული, ეს არის თბილისის მერია, საიდანაც მიღებულ წერილზე აკეთებს სწორედ ვასილ სოფრომაძე აქცენტს. მისი თქმით, დედაქალაქის მთავრობისაგან მან მიიღო რეკომენდაცია ერთ-ერთი მაღალჩინოსნისაგან მიწის ნაკვეთის შეძენასთან დაკავშირებით. კიდევ უფრო შორს წავიდა ქალაქის მერია. ჩვენ კი გვეუბნებიან, რომ ყველაფერი გავაკეთეთო განვითარებისთვის, მაგრამ როგორ უნდა განვითარდეთ ჩვენ, როდესაც ჩვენ ვაპირებთ, ჩვენი კომპანია აპირებს დიდუბეში წერილის პროსპექტზე ჩვენი ახალი სუპერმარკეტის აშენებას. და როდესაც ქალაქის მერიიდან ოფიციალურად მომდის წერილი, რომელშიც რეკომენდაციის სახით მირჩევენ ვიყიდო ქალაქის ერთ-ერთი ხელმძღვანელის ნათესავის მიწის ნაკვეთი. ახლა საქართველოდან ისევ საფრანგეთში უნდა გადავინაცვლოთ. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში ხანძრის ლიკვიდაცია მეხანძრებმა რამდენიმე საათში მოახერხეს. მის აღდგენაში მონაწილეობის სურვილები კი ხანძრის პროცესშივე გამოჩნდნენ და საკმაოდ სოლიდური შემოწირულობებით შეგროვდა. რა მდგომარეობაშია ტაძარი? კონკრეტულად რა თანხაა ბოლო მონაცემებით შეგროვებული და ვინ არიან შემოწირულები? ლევან თაღიაშვილი დაპირების ამბ გვერდება კვლავ საქმიანი დილის ეთერში და მისგან ველოდებით განახლებულ ინფორმაციას. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები. 15 აპრილს საღამოს 19 საათზე პარიზში გაჩენილმა ხანძარმა ღვთისმშობლის ტაძრის მნიშვნელოვანი ნაწილი გაანადგურა. მთელი მსოფლიო პირდაპირ ეთერში ადევნებდა თვალს თუ როგორ იწოდა კათოლიკური ეკლესიისა და მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლი. რევოლუციასა და ომებს გადარჩენილი პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ჯერ კიდევ დაუდგენელი მიზეზებით ალდა. ჩამოინგრა ტაძრის სამრეკლო, საათი და სახურავის ნაწილი. გადარჩენილია შენობის ძირითადი კონსტრუქცია და მთავარი ფასადის კოშკები. 500-მდე მეხანძრე ცეცხლს 8 საათზე მეთხანს აქრობდა. ნოტრდამის აღსადგენად საფრანგეთის მემკვიდრეობის ფონდმა ეროვნული კამპანია უკვე დაიწყო და გამოჩნდნენ საკმაოდ ცნობილი და მდიდარი შემომწირულებიც. CNN-ის ინფორმაციით უკვე 450 მილიონი დოლარია შემოწირული სხვადასხვა კომპანიების თუ კერძო პირების მხრიდან. მათ შორის ყველაზე მსხვილი ამჟამად ფრანგი მილიარდერის ბერნარდ არნოს მიერ გაღებული 200 მილიონი ევრო, ანუ 226 მილიონი დოლარია. კომპანიის ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ისინი სოლიდარობას უცხადებენ საფრანგეთს და გარდა შემოწირულობისა უზრუნველყოფენ კრეატიული და ფინანსური გუნდის შექმნას, რომელიც შენობის რესტავრაციის პროცესს გაუძღვება. აღსანიშნავია, რომ Forbes-ის შეფასებით ბერნარდ არნოს ქონება 91,7 მილიარდ დოლარში ადგენს და მისი ჰოლდინგი აერთიანებს ისეთ კომპანიებს, როგორიცაა დიორი, ბულგარი, სელინი და ლუი ვიტონი. გარდა ამისა, ერთ-ერთმა ყველაზე მდიდარმა ფრანგმა კომპანია კერინგის მფლობელმა ფრანსუა ანრი პინომ განაცხადა, რომ ტაძრის აღდგენის ფონდში სულ მცირე 100 მილიონ ევროს, ანუ 113 მილიონ დოლარს გადარიცხავს. პინოს კომპანია ბალენსიაგას, გუჩის, ალექსანდრ მაკკვინისა და ივ სენ ლორენის ბრენდები ეკუთვნის. ასევე 100 მილიონი ევრო გაიღო მთავარმა ფრანგულმა ნავთობკომპანია ტოტალმა, რომლის შემოსავლით 2019 წელს 209 მილიარდ დოლარზე მეტი იყო. შედარებით მცირე შემოწირულობა 1 მილიონი ევრო გაიღო ასევე ტექნოლოგიურმა კომპანია კაპგემინმა, რომელიც სხვებთან ერთად მიიღებს პროცესში მონაწილეობას. და ბოლოს ქართული კომპანია ალკოჰოლური სასმელების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ექსპორტიორი K&D ქართული სპირტები პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღსადგენად 10,000 ევროს გადარიცხავს. იმედია მალე აღდგენის პროცესი მალე დასრულდება და ვიზიტორებს კვლავ შეეძლებათ ამ ღირსშესანიშნაობის დათვალიერება. მადლობა ლევანს მიმოხილვისათვის. ჩვენ კი საფრანგეთიდან დანარჩენ მსოფლიოსაც ცოტა უნდა მივხედოთ. კლოუნი შეიძლება გახდეს პრეზიდენტი, მაგრამ პრეზიდენტი როცა კლოუნი ხდება, ეს არ არის კარგი ამბავი. აი ასეთი არის ჩემი შესავალი კვირას დანიშნულ არჩევნებთან დაკავშირებით, როცა უკრაინა მეორე ტურით უკვე პრეზიდენტი უნდა აერჩიოს და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრნაირი მოლოდინი არსებობს ამ არჩევნებთან დაკავშირებით, თუმცა ყველაზე უკეთ წინასწარ მიმოხილვას, რა თქმა უნდა, ჩვენი თანაწამყვანი ბუკა პეტრიაშვილი მოახერხებს და გაუძღვება ამ ყველაფერს. ბუკა შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობისა.
უკვე არის მცდელობა თუ არა იმის, რომ კლოუნის იმიჯით წაართვან შესაძლო მომავალ პრეზიდენტს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელს, დღეს შედარებით ადრიანად, მაგრამ საქმიანად, რა თქმა უნდა, და უცვლელად ძალიან მნიშვნელოვანია ის შეტყობინებები, ის ინფორმაციები, რაც მოდის უკრაინიდან, კიევიდან, თუ მივადევნებთ თვალყურს უკვე მეორე ტურის თვის მოსამზადებელ კამპანიას, რეალურად, რა თქმა უნდა, ჩაერთო მთელი ძალით კლასიკური ერთმანეთის დატროვის ბილბორდებით, რაღაცების შეფერდების, საკმაოდ ნაცნობი ხელწერით, რა თქმა უნდა, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში მინდა გითხრა, რომ წარუმატებელიც კი იყო მცდელობები, მაგალითად პოროშენკოს შტაბის მცდელობა, რომ პოროშენკო პუტინის წინააღმდეგ ამ ბილბორდმა ძალიან სერიოზული აგრესია და ნეგატივი გამოიწვია თვითონ უკრაინელებში, ყველაფერი რა თქმა უნდა გამოკითხული იყო და კვლევების მიხედვით ძალიან ნეგატიური რეაქცია გამოიწვია და ამის ჩამოხსნაც კი მოუწია პოროშენკოს შტაბს. ცნობილია ეს კანატის გადაწევის მცდელობა, ესე ვთქვათ, სტადიონზე ჯერ არ თანხდებოდა, მერე დათანხმდა სტადიონზე, მერე თავისი თარიღი შეთავაზა პოროშენკომ 14 აპრილთან დაკავშირებით. 14 აპრილი ღია ეთერი თუ არ ყო ზელენსკიმ და ეხლა უკვე 19 აპრილისთვის თითქოს ორივე კანდიდატს აქვს განაცხადი შეტანა. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის ტექნიკები, რეალურად ჩვენმა მაყურებელმა აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ კვლევების მიხედვით, ყველა ადგილობრივ, ყველა კვლევის მიხედვით, იქ არის ხათაშორის ის კომპანიაც, რომელიც ატარებდა საქართველოში Edison Research-ი, მისი კვლევის მიხედვითაც ადგილობრივი კიევის საერთაშორისო კვლევების ინსტიტუტის და ყველა სხვა კვლევის მიხედვით სხვაობა არის ძალიან დიდი. კიდევ უფრო დიდია, ვიდრე ეს იყო პირველ ტურში, ეს კალკულირებადია, დათვლადია, იმიტომ რომ თუ ტიმოშენკოს მომხრეების რაოდენობა შეიძლება გაიყოს და ამის პროცენტულობას ვერავინ ვერ ამბობს და ნაწილმა წავიდეს მაინც და მიცეს პოროშენკოს ხმა და ნაწილი კი ისტებლიშმენტზე გაბრაზებული მაინც წავიდეს და მიცეს ხმა ზელენსკის, ბოიკოს და სხვა ჩოტკა გამოკვეთილი უკაცრავად რუსულენოვანი ელექტორატისთვის ეს იქნება ერთ მნიშვნელოვნად ზელენსკის სასარგებლოდ არჩევანი. რაც შეეხება ზელენსკის პოზიციონირებას, ზელენსკის ვერ დააბრალებს, თქვენ ვერავინ ვერ დააბრალებს იმას, რომ მას რაიმე ხმამაღლა გამოკვეთილი პრორუსული პოზიცია აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარიზში შედგა ორივეს ვიზიტი. ძალიან საინტერესო, ორივე როგორ განსხვავებულად ატირაჟირებდა ამ შეხვედრას. და რა თქმა უნდა, აქაც იყო თავისი ტექნიკები და თავისი დეტალები. ზელენსკისთან შეხვედრა იყო დღისით 9 საათიანი ოფიციალური პრეზიდენტ მაკრონის ოფიციალურმა პულმა, ესე ვთქვათ, ჟურნალისტების გაავრცელა ეს ვიდეო, იყო ფოტოებიც და ეს იყო და ეს, ხოლო პოროშენკოს მიუხედავად იმისა, რომ ელისეის მინდვრების უკანა შესასვლელიდან შეხვდა, იმიტომ რომ ამ დროს ისტუმრებდა ელჩებს, რომლებმაც გადაცეს სიგელები, მას დაუთმო მთელი კლასიკური პროტოკოლით, იყო იქ რაღაცა საცერემონიო დახვედრაც, იყო შემდგომ ერთობლივი კომუნიკეს გავრცელებაც და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება რეალურად მაინც ზელენსკიც უკვე როგორც კანდიდატი შეხვდა, აქ ბუნებრივია საუბარი შეეხო ნორმანდიულ ფორმატს. ზელენსკის ჰქონდა გახმიანებული ესეთი იდეა, არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს რაღაცა გააზრებულად, სრულად ჰქონდა ჩამოყალიბებული, რომ უნდა გაიზარდოს ეს ფორმატი, უნდა შეიცვალოს და აქ ამერიკის შეერთებული შტატების და დიდი ბრიტანეთის მონაწილეობით უნდა გაფართოვდეს ეს წრე. ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ არც საფრანგეთი, არც გერმანია და საერთოდ ეს ფორმატი არ არის მზად ამ მხრივ გაფართოებისთვის, ამ ფორმატის გაფართოებისთვის, რაც პირდაპირ და ღიად განუცხადეს სავარაუდოდ ელისეის სასახლეში ზელენსკის.
ამაზე არ იყო რა თქმა უნდა ბუნებრივია მსჯელობა, მაგრამ პოროშენკო პარიზიდან ბერლინში გაემგზავრა და მქონდა შეხვედრა ანგელა მერკელთან. ეს შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, ერთმნიშვნელოვნად. რამდენად მოქმედებს ეს ამორჩეველზე? გარკვეულწილად, მაგრამ არა განსაზღვრელად. იგივე რომ დაუბრუნდეთ 19 აპრილის თუ ეს დებატები მაინც საბოლოო ჯამში შედგა და მაღალი ალბათობით წესით უნდა შედგეს სტადიონზე, იქ თუ რაღაცა სასწაული არ მოხდა, რაღაცა არაორდინალური, სასწაული არაორდინალური არ გააკეთა რომელიმე კანდიდატმა, ამ შემთხვევაში უპირატესობა აქვს ზელენსკის, ეს დებატებიც კი ესეთ გარდამტეხ გავლენას ვერ იქონიებს. შესაბამისად მე მინდა გითხრათ რომ ეხლა როგორც დადგება ეს საკითხი ეხლა ამ კლოუნის სტატუსის ჩამოცილების თუ შეცილების თუ ასე შემდეგ ნებისმიერ შემთხვევაში უკრაინაც მე მინდა გითხრათ და საერთაშორისო თანამეგობრობაც უკვე ემზადება არის ამისი ნიშნები ღია წყაროებში ჩნდება ინფორმაციები და გვაქვს ჩვენ ამის შესახებაც დამატებით ინფორმაციები რომ ემზადება ზელენსკის პრეზიდენტობისთვის ეს იქნება გამოწვევა არა მხოლოდ ზელენსკისთვის, არა მხოლოდ უკრაინელი ხალხისთვის, არამედ ეს იქნება საერთაშორისო თანამეგობრობისთვისაც, იმიტომ რომ სრულიად გამოუცდელი პოლიტიკაში ადამიანი თუმცა ამ ხრივ ერთის ხრივ უპირატესობათაც ასახელებენ ამას დაждდება მოლაპარაკების მაგიდასთან რაღაცა დროის შემდეგ მაინც ყველა შემთხვევაში მოუწევს მაგიდასთან დაждობა ვლადიმერ პუტინის პირისპირ თუნდაც ნორმანდიულ ფორმატში რაც ძალიან დიდი გამოწვევაა რაც ძალიან სერიოზული პრობლემაა ერთი საბოლოო შემაჯამებლად უნდა თქვა რომ განსაზღვრელი პოროშენკოს თუნდაც პირველ ტურში წარუმატებლობის არა იმდენად ხუთწლიანი ომის ვერ დასრულება დონბასში და აღმოსავლეთ უკრაინაში, არამედ მისი წარუმატებელი მოღვაწეობა რეფორმების მიმართულებით, ხალხი ამაზე უფრო მეტად არის გაცხარებული, რომ ეს არ დაეთყო ქვეყანას, არ დაეთყო მოქალაქეებს, მისი ყოფა, მისი ხელისუფლებაში ყოფნა, არც ომის დასრულების დაპირებები ეს რეალიზება მოხდა, არც ცხოვრების დონე გაუმჯობესდა და რეალურად ამან განსაზღვრელი როლი ითამაშა ისევე როგორც კორუფციასთან ბრძოლაში წარუმატებლობა მიუხედავად იმისა რომ ბოლოს რაღაცა ნაბიჯები გადაიდგა ამანაც განსაზღვრელი როლი ითამაშა ხალხი აძლევს არჩევანს შესაძლებლობას სრულიად გამოუცდელ პიროვნებას რომ პოლიტიკაში გამოუცდელს რომ აი იქნებ ამ ხრივ სუფთა ესე ვთქვათ ხელებით მან შეძლოს და მოახერხოს ყოველგვარი წარსულის პოლიტიკური წარსულის გარეშე ამ ოლიგარქებთან და არსებულ სისტემასთან შებრძოლება და შეწინააღმდეგობა თუმცა ზელენსკის უკანაც დგას ადრეს გიხსენებია ეხაც უნდა ვახსენოთ ბატონი კოლომოისკი რომელიც არ აღმოჩნდა ესეთი დიდი მინუსი როგორც ამას მისი ოპონენტები ცდილობდნენ რომ აბსოლუტურად გეთანხმები ეს მცდელობა იყო პოროშენკოს მხრიდან ამ კარტის გათამაშების თუ შეიძლება ამ სიტყვის ხმარება კოლომოისკის ამ უპირატესობად გამოყენება მასთან ესე აქტიურად მიწებების მაგრამ სრულიად არ მოუტანა ესეთი სასურველი შედეგი და ის ეფექტი რომელიც მოლოდინიც ჰქონდათ ეხლა მართლაც აი ბოლო დღეებია რეალურად მიყავთ საფინიშო სწორამდე რეალურად ორივე კანდიდატებს მიუხედავად იმისა რომ ზელენსკიმ განაცხადა რომ ნატოსთან მიმართებაში უკრაინის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ხელი კონფლიქტი ამის მერე კორექტირება გააკეთა რომ ის არაპირებს გადახედვას ნატოში და ევროკავშირში უკრაინის გაწევრიანების არსებულ ჩანაწერს კონსტიტუციაში პოროშენკოს არც ამ ჩანაწერის გაკეთებამ, არც ავტოკეფალიის მიღებამ, არც ესეთმა დიდმა პოლიტიკურმა ნაბიჯებმა და სვლებმა არ მიცა ის სასურველი უპირატესობა და არ გადაწონა ის ტვირთი და ის სიმძიმე, რომელიც მას ადევს ამ რეფორმების განხორციელებასთან დაკავშირებით და ცხოვრების და ყოფის ვერ გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. შესაბამისად 21 აპრილს ბზობა დღეს უნდა ველოდოთ რომ შემდეგ დღეს უკვე 22 აპრილს უკრაინას შემდეგ კვირაში უკვე გვექნება კონკრეტული უკრაინის ბედზე ლაპარაკის განსხვავებული
საუბრის წარმართვის შესაძლებლობა. ეხლა ამერიკაში უნდა გადავინაცვლოთ, კლოუნის სტატუსი არასდროს არ ქონია, მაგრამ ყოველთვის კარგად ართობდა შეერთებული შტატების ჯერ კიდევ პრეზიდენტმა დონალდ ტრამპი მის Twitter followerებსაც და მის მიყვანს, მაგრამ მეტად სერიოზული თემა გვაქვს დღეისათვის, მალერის ანგარიში, რომელიც უკვე გამოქვეყნებულია და რომელსაც ჩახედვის შესაძლებლობაც ბევრს აქვს. რას სიახლე დაგხვდა გარდა წინასწარ არა, აქ არის მალერის 20 გვერდიანი არის მოკლე ვერსია გამოქვეყნებული და დაჟინებული მოთხოვნით დემოკრატების, აი დღეს, როდესაც გატენდება 18 აპრილი ამერიკაში, მიქ მოხდება უკვე ვრცელი ვერსია, თუმცა საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია, გენერალურმა პროკურორმა მინიშნებები გააკეთა, რომ ეს იქნება რედაქტირებული ვარიანტი რამდენიმე მიმართულებით, 4 ძირითადი მიმართულებით, მათ შორის ბუნებრივი არის კონფიდენციალურობის მომენტიც, მათ შორის ბუნებრივი არის ეთიკურობის მომენტიც, მათ შორის ბუნებრივი არის შემდგომი გამოძიების, თუ კი ვინმე არის ჯერ კიდევ გამოძიების ქვეშ და გამოსაკითხი, ამ ხრივაც რაღაცა ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვასთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ, რომ მოლოდინი უკვე ისეთი აღარ არის რეალურად, როგორიც იყო ამ 4 გვერდიანის გამოქვეყნებამდე, დემოკრატები ღიად აყენებენ, რა თქმა უნდა, პრეტენზიას უკვე გენერალური პროკურორის მიმართ, უილიამ ბარის მიმართ, რომ ის არ არის ამერიკის შეერთებული შტატების, არამედ ის არის დონალდ ტრამპის გენერალური პროკურორი, ვინაიდან მან არასრულფასოვნად წარმოაჩინა მალერის დასკვნა და ყველა დეტალი არ წარმოაჩინა, რომელიც ამხელს დემოკრატების პოზიციის შესაბამისად ამხელს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს გარკვეულ არა მათ ზომიერ ქმედებებში მიუხედავად იმისა, რომ დემოკრატებმა აღიარეს რეალურად, რომ უშუალოდ დონალდ ტრამპის არავითარი შემხებლობა არ ყოფილა რუსეთთან წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში, მაინც მათ აქვთ ეს ესე ვთქვათ, ბოლო ხელჩასაჭიდი დონალდ ტრამპთან მიმართებაში, რომელიც ეხება კონკრეტულად მართლმსაჯულების აღსრულების ხელის შეშლასთან დაკავშირებით მათ პრეტენზიებს. დონალდ ტრამპი საკმაოდ მყარად გრძნობს, მყარად არის თავის პოზიციებში ამ თემასთან მიმართებაში და არა მხოლოდ ამ თემასთან მიმართებაში, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად მას კიდე სხვა ტიპის მის მიმართ სხვა ტიპის ბრალდებების გაისმის, კამპანიის დროს ფინანსების არამართებულად გამოყენება, იცით ჩვენმა მაყურებელმაც მინდა რომ იცოდეს, პულიცერის პრემია, ცნობილი პულიცერის პრემია მიანიჭეს Washington Post და New York Times მათ მიერ წარმოებული გამოძიებისთვის, ერთი ეხება ქალებისთვის თანხების მიცემას, მათ გასაჩუმებლად და მეორე ეხება დონალდ ტრამპის მხრიდან განხორციელებულ ბიზნეს აქტივობებს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე მაინც მინდა ვთქვა, რომ თან რა თქმა უნდა ეს იმ ჭრილშიც უნდა განვიხილოთ, რომ უკვე იკრებს ტემპს წინა საარჩევნო, ესე ვთქვათ, კამპანია ყველა შემპასებლის ერთსულოვნად ღიად გაცხადებული და ისედაც პრივატულ საუბრებში არის, რომ დღეის მდგომარეობით ხვალ რომ არჩევნები შედგეს, ტრამპი მეორე ვადით გაიმარჯვებს. დაიწყო უკვე სხვათა შორის დათვლა, მათ შორის შემოწრობს და იმ ხარჯების, რომელიც წინა საარჩევნო კამპანიაში იქნება დახარჯული და ცალსახა იყო სათავრობი, რომ ბერნი სანდერს უბრალოდ არ აქვს შესაძლებლობა რაიმე სახით გაუწიოს კონკურენცია დონალდ ტრამპს წინა საარჩევნო კამპანიის დროს თუნდაც თანხების მობილიზაციის ნამდვილად, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ კარგად აწარმოებს კამპანიას ბერნი სანდერსი, მას აქვს თავისი აქცენტები გაკეთებული განათლებაზე, მას აქვს იმედი, რომ ახალგაზრდების ხმებს მიიღებს ისევე როგორც რა თქმა უნდა დემოკრატებისაც. დღეს აი პირველ კვარტალს თუ გადავავლებ თვალს კამპანიის შედეგად აწეული თანხების, მოზიდული თანხების
$30 მილიონ შეადგენს პირველ კვარტალში 2019 წლის დონალდ ტრამპის და ბერნი სანდერსის და მესამე ადგილზე მყოფი კამელა ჰარის, რომელიც არის კალიფორნიიდან დემოკრატების კანდიდატი ერთობლიობაში შეადგენს 30 მილიონამდე. ანუ ყველაზე ძლიერ კანდიდატს უსწრებს Goldman Sachs-ის ექსპერტებმაც კი და ეს Bloomberg-მა დაბეჭდა, ძალიან საინტერესოა ეს. პირდაპირ ღიად განაცხადეს, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა საკმაოდ კარგ ფორმაშია, 2.7% არის წლევანდელი მაჩვენებელი და 2020-ისთვის 2.5% არის ნავარაუდები, ეს ჩვენზე ნაკლებია, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც კარგად არიან რა. 2.5% ხო, 2.5% და უმუშევრობის კლება ასევე არის რეკორდული, წელს არის 3.7% და მომავალ წელს იქნება 3.3%, რაც მართლაც ამერიკის ისტორიაში ძალიან სერიოზული შედეგი და მიღწევა. შესაბამისად, ამ Goldman Sachs-ის ექსპერტების განცხადებითაც და ამას იზიარებს ბევრი სხვა ექსპერტიც, 5-6%-იანი უპირატესობა დღეის მდგომარეობით იმის გათვალისწინებით, რომ ის მოქმედი პრეზიდენტია და იმის გათვალისწინებით, რომ ეკონომიკა ასეთ კარგ ფორმაშია, დონალდ ტრამპს აქვს ძალიან სერიოზული უპირატესობა სხვა კანდიდატებთან მიმართებაში. ერთიც არის აქ მნიშვნელოვანი დეტალი, დემოკრატების მხრიდან კამპანიაში ჩაერთო ღიად გაცხადებული არატრადიციული ორიენტაციის მამაკაცი კანდიდატი, ერთ-ერთი პატარა ქალაქის მერი, რომელიც ღიად კამპანიობს როგორც გეი კანდიდატი, ეს ამერიკის ისტორიაშიც სიახლეა, გამოკვლევების მიხედვით ათეული წლების უკან, 10-15-20 წლის უკან ამას გაცილებით უფრო მძაფრად შეხვდებოდა ამერიკული საზოგადოება, ვიდრე ეხლა საკმაოდ ნორმალურად და მშვიდად უყურებენ, თუმცა ამას აქვს თავისი დადებითიც და უარყოფითი მხარეებიც, არის ექსპერტების შეფასებაც, რომ ასეთი კანდიდატის და საკმაოდ პოპულარულია სხვათა შორის დემოკრატების მხარეს, ასეთი კანდიდატის აქტიური ჩართვა და კამპანიაში მონაწილეობა შეიძლება გამოიწვიოს სხვათა შორის ტრამპის მხარდამჭერების რაოდენობის ზრდაც. იმიტომ რომ ეს თემები არის ძალიან სენსიტიური, არის ძალიან გზნობიარე, მისი ელექტორატი კიდევ უფრო გამდიდდეს, რა თქმა უნდა, ამაზე არის დაფუძნებული. ტრამპის გზავნილები ზუსტად ამ მიმართულებით იყო ცალსახად პირველივე არჩევნებისას ერთი ხაზის მატარებელი. ამ ნაწილში კიდევ უფრო მძიმედ აქვს საქმე და ვერც წარმომიდგენია რამდენი წელი შეიძლება გავიდეს, რომ რუსეთში მსგავსი პრეზიდენტი დაფიქსირდეს, რომ ვიღაცა თუნდაც სურვილი გამოთქვას, წინასწარი თქვა პოზიციები იყოს ამ მხრივ დაფიქსირებული, მაგრამ კიდევ ერთი თემა გვაქვს, ეს არის ასანჟი, რომელიც სხვათა შორის ვიდეოდან მისი ვიზუალური თქვათ მდგომარეობა, ფოტოებიდან რაც ნანახი ყავდა ის თავიდან დავეჭვდი, რამდენად იყო დაკავებული ასანჟი ნამდვილად ძალიან განსხვავებულად გამოიყურებოდა წინა წლებთან შედარებით, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის 10 წელი გაატარა. 7 წელიწადი დახურულ სივრცეში იყო, 7 წელიწადი ეკვადორის საელჩოში იყო, მას ჰქონდა იქ თავშესაფარი უზრუნველყოფილი. 2017 წელს ეკვადორში შეიცვალა პრეზიდენტი, ბედის ირონია მართლა, მაგრამ დღევანდელ პრეზიდენტს ჰქვია ლენინის სახელად, ლენინ მორენო არის ეკვადორის პრეზიდენტი, რომელმაც ძალიან საინტერესო ინტერვიუ მისცა სხვათა შორის BBC-ს. რამ განაპირობა, რამ გამოიწვია ასანჟისთვის ამ ესე ვთქვათ თავშესაფრის უფლების ნებართვის მოხსნა, ეს არის რომ მისი ქცევა ბოლო პერიოდის, მისი დამოკიდებულება საელჩოს თანამშრომლების მიმართ და ეკვადორის პრეზიდენტი ასევე აცხადებს, რომ აღმოჩენილი იქნა კამერები, რომელიც მან დაამონტაჟა სათვალთვალოდ იქ შეხვედრების მონაწილეობად, ვინ მოდიოდა შეხვედრებზე და ასე შემდეგ, რაც მათივე განცხადებით
ცხადებით იყო ბოლო წვეთი. ეხლა ის არის დიდი ბრიტანეთის მართლმსაჯულების ქვეშ არის დაკავებული. დიდ ბრიტანეთს აქვს თავისი ესე ვთქვათ სისხლის სამართლის საქმე აღძრული, მაგრამ მთელი საკითხი და მთელი განხილვა არის მოხდება თუ არა მისი ექსტრადირება ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე უნდა გითხრათ რომ გარდა იმისა, რომ მას აქვს ის ცნობილი WikiLeaks-ის 2006-2007 წლის ის ინფორმაციები, რომელიც გავრცელდა ერაყში და ავღანეთში საომარი მოქმედებების დროს კადრები და ფოტოები და ინფორმაციები, გარდა ამისა მას ეხლა კიდევ ამ ყველაფერს დაემატა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია 2016 წელს როდესაც ეს უკვე დადგენილია, რომ რუსული სპეცსამსახურების და ტროლების ფაბრიკის მიერ და შესაბამისი ჰაკერული ჯგუფების მიერ მოხდა დემოკრატების ელექტრონული პოსტების და გვერდების დახაკვა. აქედან მიღებული ინფორმაციაც გავრცელდა WikiLeaks-ის მეშვეობით. ხა ეს კავშირი და კომუნიკაცია ნამდვილად არ იყო ერთნიშნულოვნად შემთხვევითი, ძალიან თავგამოდებით იცავენ რუსეთის ოფიციალური პირებიც, ყველაზე მოგზაურებული მაინც პრეზიდენტ პუტინის პრესსამსახურის ხელმძღვანელი იყო პესკოვი, მან თქვა, რომ ეს საკითხი მათთვის დახურულია და იმედი აქვს, რომ ისე მოეპყრობიან როგორც ყველა სხვა დანარჩენ ადამიანს, თუმცა მარია ზახაროვა ესეთი საინტერესო სახე არის, სხვათა შორის ფიგურა ისინ სოციალურ ქსელში, Facebook-ში იბრძვის აქტიურად იმისათვის, რომ დაამტკიცოს რაოდენ მნიშვნელოვანია ჯულიან ასანჟი როგორც ჟურნალისტი, რომელმაც ამხილა ბოროტი კაპიტალისტები, ესე ვთქვათ, მზაკრულ ქმედებებში და დანაშაულებრივ ქმედებებში. ცოტა ხანში შეიძლება ზახაროვამ ეს ვეღარ გააკეთოს Facebook-ის მეშვეობით, იმიტომ რომ გუშინ მესამე წაკითხვით რუსეთის დუმამ მიიღო გადაწყვეტილება რუნეტის ინდივიდუალური, ესე ვთქვათ, ინტერნეტის შექმნის. ეს ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ გაკონტროლდეს რა თქმა უნდა სოციალური ქსელი. გლობალურ ქსელს ეთიშებიან ახლა. და არის ამასთან დაკავშირებით ახლა ბუნებრივია არის კალკულაციები, არის მსჯელობები მასთან რა დაჯდება ეს ათეულობით მილიარდ რუბლს ასახელებენ. მოსამზადებელი სამუშაოები უკვე ამ მიმართულებით დაწყებულია. რეალურად მართლა სერიოზულად ფიქრობენ ამ ჩtildeოეთ კორეიზაციას. ჩtildeოეთ კორეაზე გამახსენდა, რომ კვირის ბოლოს სხვათაშორის კიმ ჩენ ინი შეხვდება ვლადიმერ პუტინს, მაგრამ ეს მაინც უფრო ისეთი კეთილინების ჟესტია, იმიტომ რომ კიმ ჩენ ინის მაინც ძირითადი პარტნიორი ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინია და მისგან იღებს უფრო ისეთ რჩევებს და რეკომენდაციებს და რაც შეეხება ასევე თვითონ რუსეთში არსებულ მდგომარეობასაც, მაინც ალბათ არის აქაც ხალხი, ვისაც გაუხარდება, მაგრამ ერთი საინტერესო კვლევის შედეგი უნდა მოახსენო დასასრულს ჩვენს მაყურებელს, რომ სტალინის ქმედებების, სტალინის საქმიანობის მიმართ პოზიტიურმა შეფასებამ მიაღწია ისტორიულ მაქსიმუმს, ეს არის 70%. დღეს ასეთი მაჩვენებელი არ აქვს რუსეთის მოქმედ პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს. ის რუსეთში ხალხი საოცარია მართლა პირდაპირ რომ მისტირის იმას, რასაც სჩადიოდა სტალინი, ანუ იმ რეპრესიულ მანქანას არის ღიად აფიქსირებენ, რომ კარგი იქნება, სასარგებლოც იქნება რუსეთისთვის და რუსეთის დიდი ძლიერების, ესე ვთქვათ, ასაღორძინებლად, ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თავს მივხედოთ და ჩვენ ყველამ ჩვენი საქმე ვაკეთოთ, რომ ასეთ ვითარებამდე არ მივიდეს. იმედია მით უმეტეს გამოკითხვები ასეთ შედეგებს არასოდეს აჩვენებენ ჩვენთან სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ. მადლობა ბუკა საინტერესო მიმოხილვისთვის ტრადიციულად. ბუკა პეტრიაშვილი BMG საერთაშორისო მიმოხილველი იყო ჩვენთან ერთად. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. თბილისის საერთაშორისო აეროპორტს მსოფლიოში ყველაზე დიდი საჰაერო ხომალდების მიღების შესაძლებლობა აქვს. აეროდრომის მენეჯერი ზაზა გაბათაშვილის განცხადებით, აეროპორტის ასაფრენ-დასაფრენ ზოლს ანტონოვ 225-ის და იარბას 380-ის ტიპის ხომალდების მომსახურების შესაძლებლობაც უჩნდება. საფრენ-დასაფრენი ზოლი სრულად შეესაბამება ეროვნულ ნორმატიულ მოთხოვნებს და საერთაშორისო ნორმატიულ მოთხოვნებს, როგორც არის სამოქალაქო საერთაშორისო ორგანიზაციის იკაოს მოთხოვნები, სრულად აკმაყოფილებს მათ მოთხოვნებს. უზრუნველყოფს F-კოდის ყველაზე დიდი საჰაერო ხომალდების ამჟამად მსოფლიოში ყველაზე დიდი, რომელიც არის ან 225 საჰაერო ხომალდის ტიპის უსაფრთხოდ მიღებას, კი. ასევე დასაშვებია და შესაძლებელია რომ Airbus 380 მივიღოთ. არ ყოფილა ჯერ ასეთი ფრენა, თუმცა ეს შესაძლებელია. შესაძლებელია. შოთა რუსთაველის სახელობის აეროპორტის ტერიტორიაზე ასევე ძველია 1994 წელს დაკონსერვებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლი, რომელიც ამჟამად არ გამოიყენება. მოქმედი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის სრული რეაბილიტაცია კი 2016 წელს დასრულდა. 2016-17 წლებში TAV Georgia's ჩამური ინვესტიცია ამ ასაფრენ-დასაფრენი ზოლის ახალი ტერმინალის, საომავლო ბილიკების, საჰაერო ხომალდების და 5 ახალი სადგომისა და ავტომობილების სადგომის მშენებლობაში იყო $60 მილიონი. ანუ ეს არის ის ასაფრენ-დასაფრენი ზოლი, დიახ, რომელიც ამ ეტაპზე არის დაკეტილი. 1994 წლის შემდეგ უკვე ეს ზოლი ამ ზოლით აღარ უსარგებლია თბილისის აეროპორტს, იმიტომ რომ გაიხსნა ახალი ზოლი, რომლის რეაბილიტაცია სრულად მოახდინეთ 2016 წელს. და როგორც ხედავთ, აი სადაც ვდგევართ, ეს სამოსლო ბილიკიც 2016 წელს ასევე რეაბილიტაციის ფარგლებში 4 სამოსლო ბილიკი და ეს ზოლი მთლიანად თავიდან ბოლომდე გაკეთდა. ეს და კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო ინფორმაცია ჩვენი მაყურებლისათვის ნაწილობრივ უკვე მიწოდებული გვაქვს მთელი იმ მოგზაურობისას, რომელთაც აეროპორტის თითქმის ყველა კუთხე-კუნჭული დავათვალიერეთ. დღეს კიდევ ერთი სერია გველდება 90,000-მდე მგზავრი მხოლოდ 2019 წელს. ამდენ ითვლის თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტები, რომლებიც TAV საქართველოს მიერ იმართება. TAV საქართველო კი პირველი საერთაშორისო პროექტი იყო კომპანია TAV-ის ისტორიაში და წლების წინ დაწყებული მუშაობა მაშინ სულ რაღაც 500,000 მგზავრის მომსახურებას ითვლიდა. ვინ წარმოადგენს TAV საქართველოში ამ მულტინაციონალურ კომპანიაზე, სადაც ფრანგული სახელმწიფო კომპანია ფლობს უმრავლესობას აქციებისა. კი, ნამდვილად ესეა. აქციების ნაწილი სხვადასხვა სტამბოლის ბირჟაზეც არის.
ნაოჭი. რეალურად დღევანდელი მდგომარეობა ეს ცვლადია ეს სტრუქტურა. დღეს სტატუსი როგორი არის აქციონერების? დღეს სტატუსი არის შემდეგნაირად და რატომღაც ეს კომპანიის წარმომავლობა და ესე ვთქვათ ეროვნულობა ძალიან საინტერესოა, რატომ არის საინტერესო, ჩემთვის ცოტა გაუგებარია, მაგრამ რეალობა გვაქვს ესეთი, რომ 46 და 12 არის ფრანგების, ეს არის კომპანია ADP, Airport Depart, რომელიც ფლობს 46 და 12-ს TAV Holding-ის, 11% არის თურქი აქციონერების, ხოლო დანარჩენი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იყიდება საჯარო წესით. დიახ, საჯარო წესით, აქციების სახით იყიდება და ეს კომპანიის სიდიდეზე და ეს კომპანიის პრესტიჟულობაზე და ასე ვთქვათ, ყველაფერზე მიუთითებს და ზოგადად ჩვენ არ ვაპროტესტებთ არც იმას, რომ ეს კომპანია იყოს თუნდაც თურქული, მაგრამ რეალურად დღეს დიდი წილით აქციონერები არიან ფრანგები, ADP, რომელიც არის ფაქტურად მსოფლიოში სახელმწიფოს მფლობელობაში, ფრანგული სახელმწიფოს მფლობელობაში. ნამდვილად და ეხლა მიდის პროცესი, პრივატიზირების პროცესი მიდის თვითონ საფრანგეთში და ასევე არის საუბარი ისო ფრანგულ კომპანია ვინჩიზე, ოღონდ ეს ჯერჯერობით პროცესი მიმდინარეობს და ამ ეტაპზე არაფრის თქმა არ შემიძლია. კი. რაც შეეხება TAV-ს, საქართველოში 2005 წლის 6 ოქტომბერს დარეგისტრირდა TAV Georgia და ეს არის ქართული კომპანია. მუშაობს 1400 ქართველი ამ კომპანიაში თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. ექსპატი არის 7 კაცამდე ორივე აეროპორტში 7 ადამიანი, ტოპ მენეჯმენტში არის 2 ადამიანი და რეალურად ეს მიღებული პრაქტიკაა მსოფლიოში. ყველა დიდ კომპანიაში, ახლა ჩვენ თუნდაც საქართველოში რო გადავხედოთ, ხო, უამრავი უცხოური კომპანია, უცხოური ბრენდია, განსაკუთრებით ტურიზმის სექტორში. იგივე სასტუმროები, ბილტმორი, რედისონი, შერატონი, რაც არის და რაც ფუნქციონირებს მარიოტი და მე ვფიქრობ, რომ ყველგან არის ექსპატები და ეს პრობლემას არ წარმოადგენს, რომ ჩვენ გავიზიაროთ უცხო ქვეყნის გამოცდილება და იმ პროფესიონალების გამოცდილება რეალურად, რომელმაც ჩვენზე უკეთესად შეიძლება იცოდნენ რაღაც საქმეს. და განსაკუთრებით ეს TAV-ის შემთხვევაში უკაცრავად გიორგი გაწყვეტინებთ 2005 წელს, როცა TAV საქართველოში შემოვიდა, ნამდვილად ჭირდებოდა TAV-ის გამოცდილება ამ ქვეყანას, განსაკუთრებით ამ სფეროს. თურქეთში რამოდენიმე აეროპორტის ოპერირება მიმდინარეობდა. ეხლა თუ ლაპარაკობთ, ეხლა უკვე 23 ქვეყანაში 79 აეროპორტი თვართ წარმოდგენილი, მხოლოდ TAV ADP-ის გარეშე არის 23 ქვეყანაში 79 აეროპორტში მარტო TAV თავისი, როგორც სრული მართვით, 100%-იანი მართვით, ასევე სერვისებით. ეს არის ძალიან დიდი კომპანია, მე მეამაყება, რომ ამ კომპანიის, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელი ვარ აქ საქართველოში, მე მეამაყება, რომ ჩვენ ამხელა გუნდი 1400 კაციანი გუნდი არის ფაქტიურად ძალიან წარმატებულ, ძალიან ისეთ კომპანიაში. მითხარი მოსაკრებელთან დაკავშირებით. რა დრაკონულ ჭრალებში, ამ ჭრალების გარეშე მოსაკრებელზეა საუბარი, ამ მითის დანგრევის რა სტატისტიკა გაქვთ და არგუმენტი? იცით რა, მოსაკრებელი რეალურად გზავის მოსაკრებელზე ვსაუბრობ, ფაქტი, რაც არის ესეთი ყველასთვის საინტერესო, ესე ვთქვათ, დღესდღეობით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არის $24. რეალურად 2005 წელს, როცა გაფორმდა პირველი ხელშეკრულება, ესე ვთქვათ, პირველი ბიოტი, იმიტომ რომ როგორც იცით, თქვენ 2015 წელს მოხდა უკვე განახლებული ბიოტის ხელმოწერა, ტარიფი იყო $22. მე ვისმენ სხვადასხვა მედია საშუალებებიდან და ტელევიზიებიდან და ასევე კომენტარებს სხვადასხვა წრეებიდან, რომ თითქოს და რამოდენიმეჯერ TAV-მა გაზარდა მოსაკრებელი. მე აქ მინდა დავაფიქსირო, რომ TAV-ს რამოდენიმეჯერ მოსაკრებელი არ გაუზრდია, თუმცა ამის საშუალება ჩვენ ყოველთვის გვქონდა იურიდიულად იმ კონტრაქტით, რა კონტრაქტიც გვაქვს ჩვენ საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსთან. ჩვენ 2005 წლიდან 2015 წლამდე საერთოდ არ შევხებივართ მოსაკრებელს. ტარიფს არ შევხებივართ, იყო $22, მხოლოდ იმის შემდგომ, რაც 2015 წელს მოეწერა ახალ განახლებულ ბიოტის ხელი და როცა ჩვენ ავიღეთ ახალ ტერმინალთან დაკავშირებით ინვესტიციის ვალდებულება 60 მილიონი, მხოლოდ 2017 წლის ბოლოს $22 შეიცვალა $24. ანუ ფაქტობრივად $2 გაიზარდა. ეს სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტი რეგიონში არის ყველაზე იაფი. თბილისის აეროპორტში მგზავრთა მოსაკრებელი არის $24,
ძალიან ხშირად არის რომ იცი რა ბილეთი ძვირია, იმიტომ რომ თურმე ტავის მოსაკრებელი არის ძალიან მაღალი. ბილეთთან არანაირი შეხება არ აქვს ტავის მოსაკრებელს და ეს მინდა მკაფიოდ თქვა და თქვენ გადაცემაშიც ხონდათ ერთხელ და პირველები იყავით, ვინც ეს გააშუქეთ და დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ბილეთში ზოგადად აეროპორტის მთლიანი წილი არის მაქსიმუმ 10%-მდე. ნაწილი პრეტენზიებისა ხშირად დღეს მე თქვენგან როგორც ვატყობ კრიტიკულ კითხვებს დღეს მე მართლა დავაგროვე ეს კითხვები რომელიც ამასთან დაკავშირებით არის და ნაწილი ამ კითხვების ავტორი თავად წამყვანი ეროვნული ავიაკომპანია Georgian Airways-ი. მე მაინტერესებს დღევანდელი status quo Georgian Airways-თან რა არის. ანუ ჩვენ ვაკვირდებით ბიზნესმედია წელიწადის განმავლობაში ეს მუდმივად ცვალებადია. დღეს ურთიერთობა TAV Georgias და Georgian Airways შორის საეტაპზეა. იცი რა, მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი. ძალიან კარგი ალბათ შესაძლებელია სიტყვა იქნება, ნელთბილი თქო რომ თქვა რაღაც არ იქნება ალბათ უფრო. ძალიან კარგი. იმიტომ რომ Georgian Airways-ი არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, მოთამაშე რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორი. გამომდინარე იქიდან რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გზავრთა გადაყვანილი მგზავრთა რაოდენობით Georgian Airways-ი არის პირველ ადგილზე და 13% უჭირავს მთლიანი ბაზრის. თბილისის აეროპორტზე მაქვს მე საუბარი. შესაბამისად, Georgian Airways ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია, როგორც თქვი ჩვენთვის. Georgian Airways და ყველა მე აქ მინდა ეს ხაზგასმით და სწორად განმარტო, ყველა იმ ავიაკომპანიას, რომელიც არის ბაზირებული თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და ამ შემთხვევაში ჩვენ ყავს გზასამგზავრო რეისებს, ვინც ასრულებს My Way Airlines და Georgian Airways-ი, იმ შემთხვევაში თუ წლის განმავლობაში 100,000-ზე მეტი მგზავრი ეყოლებათ გადაყვანილი, ისინი სარგებლობენ შეღავათებით. Georgian Airways-ი ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი შეღავათით სარგებლობს. ჯერ იქიდან გამომდინარე, რომ ის თვითონ იკეთებს თავის ground handling-ს, ასევე გადაყვანილი ყავს, როგორც გითხარით, 500,000-ზე მეტი მგზავრი. შესაბამისად, ის უკვე სარგებლობს $19 ტარიფით, ანუ $24 მათთვის არის $19, სარგებლობს landing-ზე 30%-ით, ოღონდ Georgian Airways-ი არა, მე ეს მინდა სწორად განმარტო, ნებისმიერი ქართული თბილისში ბაზირებული ავიაკომპანია, რომელიც აპირობებს და აკმაყოფილებს ის სარგებლობს 100,000 მგზავრის შემთხვევაში ეს პირობა იყო და რა თქმა უნდა ეს შემთხვევაში თუ ჩვენ მოხარულები ვართ და ჩვენ გვინდა რომ განვითარდეს ავიაცია, ჩვენ გადავაგზავნეთ გრაფიკი მათთან. რეალურად ეხლა უარის თქმა იმაზე რა მომსახურებაც მან მიიღო უკვე 2018 წელს, ამაზე არც აცხადებენ, ჩვენ წერილობით მან მოგწერეს და გითხრეს რომ რეალურად ისინი აპირებენ ამ დავალიანების გრაფიკის მიხედვით გადახდას და ჩვეულებრივად ანუ ოპერირება გრძელდება, ჩვენ ერთმანეთს ესე ვთქვათ გვერდში ვუდგავართ. ჩვენ საუბრობთ თბილისთან დაკავშირებით, რომელიც უმკლავდება გზავრთა ნაკადს არსებული სიტუაციით, მაგრამ თქვენ დააფიქსირეთ გარკვეული რისკებით ტრენდიდან და სტატისტიკიდან გამომდინარე 2-3 წელიწადში ბათუმში ეს ყველაფერი კონკრეტულ პრობლემად დგას. პრობლემად გულისხმობ, რომ ის გასაფართოებელია. რას აპირებს მე პატრონე მმართველი კომპანია? ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი თავდაპირველად როცა აშენდა 500,000 გზავრზე იყო $9 მილიონზე. ეს გათვლა არ გაკეთებულა ტავის მიერ, ეს იყო მოთხოვნა სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ ვართ შემსრულებლები, ჩვენ რასაც დაგვიკვეთავენ, ვაკეთებთ იმას და რეალურად დაკვეთა იყო 500,000 გზავრზე და გავაკეთეთ 5,000 კვადრატი ესეთი ტერმინალი, თავისი ასაფრენი ზოლით, თავისი სადგომებით. ამ ეტაპზე ბათუმში გვაქვს 7 სადგომი და რეალურად იმ ტრაფიკს, რა ტრაფიკიც გვაქვს, ვცდილობთ რომ მომემსახუროთ. რატომ ვცდილობთ ეს სიტყვა ცოტა არ მიყვარს, მაგრამ მართლა უკვე ამ ეტაპზე ვართ გადასული, იმიტომ რომ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი არის როგორც გითხარით 500,000 გზავრზე და ჩვენ 2018 წელს მომემსახურეთ უკვე 600,000 გზავრს, 598,000 გზავრს. შესაბამისად ჩვენ უკვე over capacity მუშაობთ. ეს როგორ ვახერხებთ ამას? ვახერხებთ სლოტების, ანუ რეისების სწორი გადანაწილებით, რა თქმა უნდა გადანაწილებით, ვერავართ ისეთი მოქნილები, როგორც შეიძლება და ყოფილიყო ადრე. რა თქმა უნდა ბათუმის აეროპორტში ამ ზაფხულს პრობლემები გვექნება.
ჩვენ პროექტი ჯერ კიდევ 2018 წლის სექტემბრისთვის ჰქონდა მზად. ეს მოლაპარაკებები ეკონომიკის სამინისტროსთან დავიწყეთ ჯერ კიდევ 2018 წლის აპრილში. მე შემიძლია გაჩვენოთ პროექტი რეალურად. აი ეს არის არსებული ტერმინალი და ეს არის ის, რაც ემატება გვერდებზე, აი აქედან უფრო ისე ჩანს. აი ეს არის არსებული ტერმინალი, იზრდება გაფრენის დარბაზი და იზრდება მოფრენის დარბაზი. რეალურად ეს პროექტი 1,200,000 გზავრამდე გვაძლევს საშუალებას, მოგცემს საშუალებას, რომ მომსახუროთ 1,200,000 გზავს ბათუმის აეროპორტში. ეს რეალურად იმ რაც ჩარჩან აპრილში დაწყებული მოლაპარაკებები. დიახ, მოლაპარაკებები ამ ეტაპზე. რა უშლის ხელს რომ ეს გაკეთდეს? იცით რა 2018 წლის ოქტომბრიდან ფაქტიურად შეჩერდა მოლაპარაკებები. ეკონომიკის სამინისტრომ ითხოვა დრო, რათა უფრო დეტალურად მოეხდინა ამ თემის შესწავლა, როგორც ბათუმთან მიმართებაში, ისე თბილისში. კარგი იქნებოდა, რომ ეს მშენებლობა დაგვეწყო ჩვენ სავარაუდოდ მარტში მაინც. ეხა უკვე ზაფხულის სეზონია და ეხა უკვე გვიანია. მე ვიმედოვნებ, რომ 2019 წლის ოქტომბრისთვის უკვე ეს თემა გადაწყვეტილი იქნება და ჩვენ შევძლებთ ის რამდენ გზავსებთ ბათუმში? ალბათ ცოტა მაშინებს გითხრათ. ხო, მაგრამ დაძაბულ რეჟიმში ეს არის ყველაზე ბილინად. ჩვენ ვაპირებთ, რომ არა, ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ბათუმში პრობლემა არ გქონდეს, როგორ ვახერხებთ და როგორ ვაპირებთ, ამას ვაპირებთ პერსონალის მაქსიმალურად გაზრდილი, ანუ რაოდენობით, იმიტომ რომ თუ თქვათ შემიძლია რაღაც სერვისი გავაკეთო 100 კაცით, მომიწევს 200-თან 150 კაცით ამის გაკეთება და ჩვენ შევძლებთ, უკვე გვაქვს ამის ყველაფრის გაკეთება და ამ ზაფხულს გადავაგორებთ, მაგრამ კარგი იქნება თუ მომავლისთვის ბათუმს ახალი გაფართოებული აეროპორტი ექნება. მეტი მგზავრი თბილისის საერთაშორისო აეროპორტს და ბათუმის საერთაშორისო ზოგადად მეტი მგზავრი საქართველოში აეროპორტებს და ჩვენს მეტი მოგზაურობის შეძლებობა. მადლობა ბექა, რომელიც უკვე შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში, თუმცა ის მარტო არ შემოერთებულა ამ განწყობაში და მალე მიხვდებით რატოც ვაყოფ ამ ყველაფერს. ბლუმბერგმა ყოველწლიური გლობალური საუზმის ინდექსი გამოაქვეყნა. რესურსი, რომელიც ანალიტიკოსებმა გამოაქვეყნეს, სამომხმარებლო სტატისტიკაზეა სპეციალიზირებული. ინდექსის მსხვილ ფინანსურ ცენტრებში სტანდარტული საუზმის ხელმისაწვდომობას განსაზღვრავს, რომელშიც შედის ერთი ჭიქარძე, ერთი ცარი კვერცხი, ხილი და პური. სტანდარტული საუზმე საქმიან დილაშიც გვაქვს და ამას ახლა კადრებითაც მალე ნახავთ. ნინი ლონგურაშვილი მოგვიტანა, დილა უთენია, თუმცა ვერ ვიტყვი, მაინც და მაინც ახლა დაგვპატიჟებს თქვა ამ ყველაფერზე და თან არ მგონი გავიყოთ ეს ნაწილი, ხო? არა, გაყოფით არ გამოდის გაყოფა, ანუ ერთი ადამიანის საუზმეც მოტანილი. რატომ? დილა მშვიდობისა, რა უნდა? კვერცხს, ბანანს, პურს, ძეს და ვაშს. ხო, საქმიანი დილის სტუდიაში. საქმიანი დილის სტუდიაში უნდა, იმიტომ რომ ბლუმბერგმა რეალურად აი ამ პროდუქტებით დაითვალა საუზმის ხელმისაწვდომობა და მაგიტო გადავწყვეტეთ, რომ ჩვენ ეს პროდუქტები თვალსაჩინო გაგვეხადა და მოგვეტანა, მაგრამ მოდი მე პირდაპირ თქვენთან კითხვით გადმოვალ, გააჩნიათ თქვენ საუზმის რითი იწყებთ, ხო? მე მგონი საქართველოში ახლა დიდად მაინდა-მაინც ვაშლით არ უნდა ვიწყებდეთ. მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში. ხო, თუმცა ანუ გამომდინარე ალბათ იქიდან ვინც ისი მოსწრება შეუძლია დილით, მე მაგალითად ხშირ შემთხვევაში სამსახურში მიწევს ხოლმე საუზმე ბულკი, მაწონი და ასე შემდეგ. მე 10 საათამდე ვერასდროს ვერ ვასწრებ საუზმეს. 10-მდე ვასწრებ. ჩემი საუზმე 2 საათია დაახლოებით. მე ყავით ვიწყებ. ძირითადად ყველა ყავით, ყველა რა, ნუ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ყავით და სხვა რაღაცებთან ყავენების მე შემთხვევაში რაციონი. თუმცა ისევე როგორც ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მაყურებლებსაც განსხვავებული საუზმის რაციონი აქვს და ამიტომ არ გავყევი აი ამ სურვილებს და მოთხოვნებს და მეც იმავე პროდუქტებით გადავწყვეტა საუზმის ხელმისაწვდომობის დათვალა, რომელთაც ბლუმბერგმა დაითვალა, ანუ სტანდარტული საუზმე, რაც მოიცავს ერთ ჭიქარძეს, ერთ ცალკვერცხს, ხილს, მოხარშულიც არ არის. მოხარშულიც არ არის ეს კვერცხი, ხილს, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ავარჩიეთ ბანანი და ვაშლი, კვერცხი გაგორდა, ბანანი და ვაშლი და ასევე ერთი ნაჭერი პური. აი ამ პროდუქტებით კვლევის მიხედვით აღმოჩნდა, რომ საუზმე ყველაზე ხელმისაწვდომი ჟენევაშია. რეიტინგით საუზმის ფასი $1.45, რაც ყოველდღიური შემოსავლის 0.8%-ია. მეორე ადგილზე უკვე არის დუბაი, სადაც დილის საუზმის ფასი ყოველდღიური შემოსავლის 0.96%-ია და მესამეა შვეიცარიის დედაქალაქი ბერნი, სადაც საუზმე $1.54 ღირს და დღიური შემოსავალი ამ შემთხვევაში 0.96%-ია. და რა ხდება ჩვენთან საქართველოში? ერთი ჭიქარძე, რაც ჩამოვთვალეთ, ერთი კვერცხი, ერთი ბანანი, ვაშლი და ერთი ნაჭერი პური, აი ამ დილა უთენია, მე ეს ყველაფერი სულ რაღაც 3 ლარი დამიჯდა. თუმცა პროცენტულად ეს ყველაფერი ის არ არის, რაც
ნაირობი და ჯენევაში ან ბერნში არის. ეს თანხა ქართულ რეალობაში ყოველთვიური შემოსავლის, რომელიც ოფიციალური არის და დათვლილი არის საქსტატის მიერ, საშუალო თვიურის ანაზღაურება 1202 ლარი არის, თუმცა ეს არის დაუბეგრავი, რაც ხელზე ასახება დაახლოებით 960 ლარს ნიშნავს. ანუ ყოველდღიური შემოსავალი დაახლოებით 32 ლარია. და აქედან გამომდინარე ეს ჩამოთვლილი პროდუქტები, უკვე ჩამოთვლილი პროდუქტებით საუზმე გამოდის ყოველდღიური შემოსავლის 9.4%, ანუ ბევრად მეტი ვიდრე ეს. მოხდეთ ისა, რომ $1 და თქვა 75 ცენტი ან $2 ბევრად ნაკლებია კონვერტაცია რომ მოვახდინოთ ჩვენს ეროვნულ ვალუტაში, გამოდის რომ პროცენტულად ჩვენი საშუალო შემოსავალი ნამდვილად ვერაფრით გაეჯიბრება ჩამოთვლილ ქალაქებს და ამის გამო პროცენტული მაჩვენებლით გამოდის რომ ერთი საუზმე ყოველდღიური, რომელიც მხოლოდ ასეთი რაციონი არის განსაზღვრული, 9%-ია საშუალო შემოსავლისა, ისიც ყოველდღიურ ნაწილზე თუ გადავიდა. ხო, თუმცა სამლარად შეგვიძლია სხვა რაღაცებიც მოიფიქრო და იმით ისაუბრებთ. ხო, უფრო ისე. ეს დამოკიდებული ამაზე ვის როგორი გემოვნება. მაინც დაგვიტოვა ბანაინდავაშტი. ბანაინდავაშტი არ გიტოვა. ეს ინდექსის მოთხოვნები გავითვალისწინეთ და შესაბამისად რაციონიც ამის მიხედვით არის შედგენილი, მაგრამ კიდევ ერთი ძალიან მოკლედ ისე გამოვიდა რომ ამ კურსში ლონგურაშვილის მთელი საუზმის თუ ლანჩის რაციონი შედგენილი არის საქმიანი დილის რეალურად პერიოდში ვჭამ. ინფორმაციის მოსამზადებლად. ზოგადად უძრავ ქონებაზე მოთხოვნა შემცირდაო ამბობენ და ამას რიცხვებიც მოწმობენ. რეგულაციებმა იპოთეკური სესხები გაართულა და ასეთი დასათაურებით ამბავს ან სულად დისკუსიებს ჩვენს ეთერებშიც ბევრჯერ მოისმენდით და ხშირად მოისმენთ კიდევ სულად ადეკვატურად უნდა გავაგრძელოთ ახლა თემა. შეიძლება არ ადეკვატურად მოგეჩვენოთ, მაგრამ მაინც დაერწმუნებული ადეკვატური იქნება. წარმოიდგინეთ, რომ არსებობს ადგილები, ქვეყნები და ქალაქები, სადაც ერთი დღის საუზმის ფასად სახლის ყიდვა შესაძლებელი. თუ არ გჯერათ, ისევ ნინი ლონგურაშვილს უნდა დავეწვიოთ ამჯერად ლანჩზე, ან შეიძლება საუზმეზეც და ვნახოთ, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მართლა ერთი საუზმის ფასად ხდებოდეს. მართალია, ახლა ჩემთან ერთად ჯორჯო რომელი არ არის, რომელიც ალბათ ზუსტად 1 წუთში ამასწინდა თუ როგორ მზადდება საუკეთესოდ ჩაი. მაგრამ მე შევაჩერე არჩევანი ინგლისურ ჩაიზე. გაერთიანებულ სამეფოს უკვე დიდი ხანია ეროვნულ სასმელზე კონკურენტები ყავის სახით გამოუჩნდნენ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ სამეფო ვერასოდეს იფიქრებდა, რომ ჩაის კონკურენტი ოდესმე ბრიტანეთში სახლი გახდებოდა. შესაბამისად, სამეფოს უკვე დიდი ხანია საფიქრარი აქვს. ბრიტანეთმა გადაწყვიტა დამიტოვებული სახლების პრობლემის მოსაგვარებლად პროგრამა შეიმუშავა, რომელიც მოსახლეობის ლივერპულის შემოგარენში დაბრუნებას გულისხმობს. დიდი ბრიტანეთის მოქალაქეებს შეუძლიათ მიტოვებული სახლი $1 შეიძინონ, მასში 5 წლიანი ცხოვრების ვალდებულებით. გარდა ამისა, მათ უნდა მოახდინონ შენობის რეაბილიტაცია და გაარემონტონ ის ქალაქის სტანდარტების შესაბამისად. სანამ თბილისის შუა გულში აი ესე ურცხვად იტალიურ პასტას გეახლებით ამასობაში აი ამის ფასად იტალიაში საცხოვრებელ ფარდს ყიდულობენ. იტალიაში კერძოდ კი სამბუკაში არსებული სახლები მთავრობამ აუქციონზე სიმბოლურ ფასად გაიტანა. საუბარია რეგიონებზე, სადაც ახლა ცოტა ადამიანი ცხოვრობს. სამბუკაში სახლის შეძენა €1 არის შესაძლებელი, თუმცა არის ერთი დეტალი. ეს სახლები ნახევრად დანგრეული ან ავარიულია. მომავალმა მფლობელმა, რომელიც სახლს €1 შეიძეს, უნდა აიღოს თავის თავზე მისი 3 წლის განმავლობაში გარემონტების ვალდებულება და ამ ხნის მანძილზე მინიმუმ €15,000 უნდა დახარჯოს. ერთი სიამოვნება არის კრუასანის მირთმევა, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ უფრო გემრიელი არის აი ამის ფასად საფრანგეთში ბინის შეძენა. რუბე, საფრანგეთი, ქვეყნის ჩრდილოეთით მდებარე ამ პატარა ქალაქში, რომელიც ბელგიას ესაზღვრება, მთავრობამ სახლების €1 გაყიდვა დაიწყო იმისთვის, რომ ეს რეგიონი ტურისტებისათვის მიმზიდველი გახადოს. შეძენილი ქონების აღდგენისა და გარემონტების მაქსიმალური ვადა 5 წელია. თუ არჩევანზე მიდგა საქმე, ბურგერი თუ ამერიკაში სახლი, ალბათ სასახად ყველა სახლს აირჩევს. თუმცა მე არჩევანს აი ამაზე გავაკეთებ, რადგან სამწუხაროდ ამერიკის მოქალაქე არ ვარ, თუმცა $2 ამერიკაში სახლი ნამდვილად ღირს დაფიქრებათ. ამერიკის მთავრობა ბუფალოში სახლებს აუქციონზე $1 ყიდის. პროგრამას Urban Homestead პროგრამ ჰქვია იმისთვის, რომ ამ პროგრამაში მსურველი მოხვდეს, ერთი ვალდებულება არსებობს. ადამიანი ამერიკის მოქალაქე უნდა იყოს, რის შემდეგაც დაუსახლებელ ტერიტორიაზე სახლის $1 შეძენა უკვე შესაძლებელი იქნება, მინიმუმ 3 წლის დასახლების ვალდებულებით.
ეხლა უკვე გეტყვით რა ხდება საქართველოში, ან ჯამში რომ შევკრიბოთ, ამერიკული ბურგერი, ფრანგული კრუასანი, ინგლისური ჩაი და იტალიური პასტა, აი ამ ყველაფერში რა თანხაც გვაქვს გადახდილი, ეს არის დაახლოებით $10. აი ამ ღირებულებით საქართველოში ნამდვილად ვერაფერს ვერ შეიძენა, არა თუ ქალაქში, არამედ სოფელშიც კი. აქ ჩვენთან დაახლოებით 10-15,000 ლარი მაინც არის საჭირო იმისთვის, რომ ქვეყნის ბოლოში მიტოვებულ სოფელში ერთი ფარდული მაინც რომ შევიძინოთ. ამ წუთებში სასტუმრო ჰოლიდეინში საქართველოს ბანკის ორგანიზებით კონფერენცია რეფორმები ენერგეტიკის სფეროში მიმდინარეობს. კონფერენციისა და პანელური დისკუსიის მთავარი თემა კი ელექტროენერგეტიკული ბაზრის მოდელის კონცეფცია და ინვესტიციების წახალისების მექანიზმი იქნება. თემის დეტალებით კონფერენცია და თათია ჩაფიჩაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია, დილა მშვიდობისა. დილამშვიდობისა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიახ, ელექტროენერგეტიკული ბაზრის რეფორმასთან დაკავშირებით კონფერენცია სასტუმრო ჰოლიდეინში სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. დღევანდელი ღონისძიება ორგანიზებულია საქართველოს ბანკის მიერ და დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან როგორც ეკონომისტები, ასევე დარგის სპეციალისტები, ექსპერტები, რაც შეეხება განსახილველ საკითხებს. დღეს განიხილება როგორც სექტორში დაგეგმილი ცვლილებები და მისი გავლენა მონაწილეებზე, ასევე გავლენა და შეფასება საინვესტიციო გარემოზე არსებული მიმართულებებით. მე ინფორმაციისთვის კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ გალტენ ტაგარტმა იანვარში კვლევა წარმოადგინა, რომელიც ეხებოდა საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარებას და ითქვა, რომ 2030 წლისთვის მოსალოდნელია გაორმაგება, ხოლო იმისთვის, რომ ქვეყანა გახდეს წმინდა ექსპორტიორი ელექტროენერგიის მიმართულებით, აუცილებელია სხვადასხვა ობიექტების მშენებლობა. უფრო მეტი დეტალით დღევანდელი ღონისძიების შესახებ ვისაუბრებთ გალტენ ტაგარტის მმართველ პარტნიორთან, როთარ შირაქაძესთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა, რომ ჩვენი დილის სტუმარი ხართ. ბატონოთა, რას ეძღვნება უფრო ვცლად რომ თქვა დღევანდელი შეხვედრა, როგორც ვიცი, დაიგეგმა წინა შეხვედრაზე, ინტერესიდან გამომდინარე, რა მთავარი საკითხები იქნება განხილული? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის ამ საკითხით. ენერგეტიკის სექტორი არის ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი. ანუ რეალურად ქვეყანა ვერ განვითარდება თუ ენერგეტიკის სექტორმა ხელი არ შეუწყო. ანალიტიკიდან ჩანს, რომ რეალურად ნებისმიერი ზრდა ქვეყანაში უნდა გამოწვეული უნდა იყოს ამ სექტორის ზრდით. ანუ ჩვენმა კვლევამ, რომელიც იანვარში დავდივით, აჩვენა ცალსახად 2030 წლისთვის ჩვენი მოხმარება გაიზრდება. ეს მოხმარება თან იზრდება კომერციული სექტორიდან, არა საშუალო ზომის კომპანიებიდან, რომელიც იწვევს იმას, რომ მთელი წლის განმავლობაში იზრდება მოხმარება ელექტროენერგიის. აქედან გამომდინარე, თუ ქვეყანამ არ გააკეთა საკმარისი იმისთვის, რომ გენერაციაც მიყვა თან, მოგვიწევს იმპორტი ამ ელექტროენერგიის. თუმცა ჩვენი დაშვებებით და ჩვენი ანალიზით იქიდან გამომდინარე, თუ რა გაკეთდა წინა წლებში, იგივე თქვათ წამახალისებელი ინსტრუმენტები, რომელიც შემოღებული იყო მთავრობების წლების განმავლობაში ამ სექტორში, გამოიწვია ის, რომ დღესდღეობით ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ 2021 წლისთვის ჩვენ შევძლებთ ექსპორტიორები გავხდეთ. ანუ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დავაკმაყოფილებთ არა მხოლოდ ჩვენ მოთხოვნილებას, არამედ შევძლებთ უკვე წელიწადში გავიტანოთ ელექტროენერგია გასაღიდად. მოთამაშეების ბიზნესი, რომელიც ჩართულია მსოფლიოში, რამდენად აქტიურია და რა უშლით ხელს იმისთვის, რომ უფრო სწრაფად განახორციელონ პროექტები. ჩვენ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურად ხვდებით მოსახლეობის პროტესტს სხვადასხვა რეგიონებში ჰესების აშენების კუთხით. რამდენად ადეკვატურია თუნდაც სახელმწიფოს ნაბიჯები და ის ქმედებები, რასაც ახორციელებს იმისთვის, რომ ის რისკები, რაც არსებობს, რეალურად იყოს გარემოში. ის და მინდა ითქვას, რომ სახელმწიფო ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან პოზიტიურია ამ ეტაპზე. რეალურად ეს კონფერენციაც იმის დასტური არის. მაგალითისთვის, ჩვენ გავაკეთეთ კონფერენცია ეს ხო დაახლოებით თვენახევრის წინ, სადაც დაესწრო როგორც ეკონომიკის სამინისტრო, ისე სხვა მარეგულირებლები და კერძო სექტორი, სადაც გავიხილოთ უბრალოდ ჩვენი კვლევის მოლოდინები. იქიდან გამომდინარე, რომ ეკონომიკის სამინისტრომ დაინახა თუ რამდენად ინტერესი გამოიწვია ამ საკითხმა, ანუ კერძო სექტორში, მათი შემოთავაზებით მოხდა ის, რომ დღესდღეობით უკვე როდესაც მათ აქვს მზა კონცეფცია, მათ გამოხატეს სრული, რომ წარადგინათ ეს კონცეფცია კერძო სექტორისთვის და შემდეგ მომხდარიყო ამ კონცეფციაზე საუბარი. ეს რეალურად მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის საჯარო დისკუსიის პლატფორმად გადაიქცა GT ინდუსტრიის სირიის ჩვენი კონფერენცია და რეალურად დღესდღეობით დღეს მოხდება ის, რომ ენერგეტიკის სამინისტრო წარმოადგენს, ხოსოდ ეკონომიკის სამინისტრო წარმოადგენს თავის ხედვას, თუ როგორ აპირებს ამ ინდუსტრიის განვითარებას და შემდეგ წავა პანელ დისკუსიები, სადაც კერძო სექტორი ან დაეთანხმება, ან დაისმოება კითხვები და რეალურად სექტორს შეგვეძლება დავინახოთ თუ საით მიდის ინდუსტრია გლობალურად.
მოსახლეობამდე რამდენად სწორად მიდის ამ ყველა ინფორმაციის მიტანა და თუნდაც იმის, რომ რეალურად რა რისკები შეიძლება დადგეს რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც გაიზრდება. ამ კუთხით რამდენად აქტიურია სახელმწიფო კერძო სექტორი. იცით რა, უნდა გვესმოდეს შემდეგი, რომ ენერგეტიკა არ არის მხოლოდ ის, რომ გენერაცია ხდება დენის, ანუ მას შემოაქვს ქვეყანაში სექტორში დასაქმებულია 13,000 ადამიანი და რეალურად მოლოდინი გვაქვს, რომ დღესდღეობით არის დაახლოებით 150 პროექტი, რომელიც განვითარების სხვადასხვა ეტაპზეა. ჩვენი მოლოდინია, რომ რეალურად 150 ვერ შესრულდება, თუმცა ნახევარიც კი რომ შესრულდეს, დაახლოებით 8 მილიარდი დოლარის ინვესტიცია უნდა შემოვიდეს ქვეყანაში. მე მესმის, რომ გარკვეულ რეგიონებში შეიძლება იყოს რაღაც პრობლემები იმის მიხედვით, რომ მშენებლობასთან ყოველთვის არის პრობლემა, თუმცა უნდა გვესმის, რომ გლობალურად ეს საჭირო არის ქვეყნისთვის, თუმცა მეორე რიგში ალბათ მიდგომებიც უნდა იყოს ძალიან ადეკვატური და ნელი და დაგეგმილი, რომ მოსახლეობასაც არ გაუჩნდეს რაღაც გაუთვალისწინებელი რისკები. თუმცა დღესდღეობით მე ვხედავ, რომ მთავრობა არის მონდომებული იმისთვის, რომ ღიაობა იყოს პლატფორმას დაისმება კითხვები და გაეცემა პასუხები და ნებისმიერ რისკის აღმოჩენის დროს დაიწყოს საუბარი იმაზე, თუ აღმოფრთეს რისკი და არა რაღაც დავმოუწეს ყველაფერი და გავაკეთოთ ჩარე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ სახელმწიფოც კერძო სექტორთან ერთად აქტიური იქნება და უფრო დეტალურად იქნება ინფორმაცია ამიტანილი როგორც მოსახლეობამდე, ასევე სახელმწიფო დონემდე. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ კონფერენცია სასტუმრო ჰოლიდეიში ამ წუთებში უნდა დაიწყოს, ის ერთდღიანია და დღეს დასრულდება. მადლობა თათიას, რა თქმა უნდა, ბევრ საინტერესო ინფორმაციას წამოვიღებთ BMG-ს ამ კონფერენციიდან და გექნება შესაძლებლობა, რომ ანალიტიკას გაეცნოთ BMG-ზე, ჩვენს ვებგვერდზე და საქმის კურსის ეთერებში თუ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მომზადებულ ინფორმაციებში. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს წინ, ტაქსის ძღოლებმა თბილისის მერიასთან შეთანხმებას მიაღწიეს. ტაქსის ძღოლების საინიციატივო ჯგუფის წევრებმა BMG-სთან საუბარში გუშინ თქვეს, რომ პროცესი მომავალში კიდევ უნდა გაგრძელდეს, თუმცა პირველადი ვარიანტით მსჯელობა ამ საკითხზე უკვე კონკრეტული შედეგით დასრულდა. მოლაპარაკების პროცესში და პარალელურად კი საინიციატივო ჯგუფი პროფკავშირების მსგავსი გაერთიანების შექმნასაც აანონსებს. რა იგულისხმება ამ გაერთიანებაში, რა ეტაპზე არის მოლაპარაკება და რა კონსენსუსამდე მივიდა, როგორც თბილისის მერის წარმომადგენლობა, ასევე ტაქსის ძღოლების საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს და სტუდიაში შემოგვიერთდნენ ვალერი ქადაგიშვილი, ტაქსის ძღოლების საინიციატივო ჯგუფის წევრი, ამავე ჯგუფის წევრები დავით ახალკაციშვილი და არჩილ არჯევანიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით ჯერ გითხარით, რას გულისხმობთ შეთანხმება, რომელიც გუშინდელი ინფორმაციით ერთგვარად რაღაც ეტაპამდე მივიდა და საინიციატივო ჯგუფსა და მერიას შორის არსებული მოლაპარაკების შემდეგ დღეს რაღაც კონსენსუსი არსებობს. რაში მდგომარეობს ეს კონსენსუსი? ანუ ჩვენ კარგად მოგიხსენებათ, რომ აქციებიდან გამომდინარე იყო დაინტერესებოდ თვითონ მე ის ხვიდან რომ დამჯდარიყავით მოლაპარაკების მაგიდასთან და გვესაუბრა რა პრობლემები იდგა ჩვენს წინაშე და რას ვაპროტესტებდით. აქედან გამომდინარე დავსხედით ვისაუბრეთ, მივაღწიეთ რაღაც კონკრეტულ საკითხებს. თქვენ რითი მიხვდით, რა იყო მოთხოვნები და სადამდე გადავადების თემა იყო სულ მცირე 2 წლით, მაინც რომ ხალხს აქვს მანქანები ლომბარდიდან, აქვს კერძო ხალხისგან აქირავები და ელემენტარულად ვერ შეძლებდნენ ამ გადაღებასაც არ აღებინებდნენ თვითონ ლომბარდები და კერძო პიროვნებებს რა. აქედან გამომდინარე მერიამ დაუშვა ესეთი პრეცედენტი, რომ ეგრეთ წოდებული არაკალის გადაკვრის თუმცა ამის მერე იყო აქციები, როცა ამაზე უკვე ნასაუბრები ქონდა. არა, ჩვენ ვიყავით მოლაპარაკებებში მაგ მომენტში და იყო მძღოლებისგან კიდევ პროტესტი, რომ აი არ გაკეთდება ესე, არ იქნება ესე და ჩვენ დაუმტკიცეთ ამ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს თანამებრძოლებს, ასე ვიტყვი, რომ მივახციეთ აი ამ შედეგს, ამ კონკრეტულ შედეგს. და მარჯვენა საჭიანებთან დაკავშირებით კიდევ რა. ან მარჯვენა საჭიანებთან დაკავშირებით 2 წლით გადავადდება თუ დაშვება იქნება რომ მარჯვენა საჭიანით შეიძლება თქვა ტაქსის მომსახურების გაწევა. მარჯვენა საჭესთან დაკავშირებით არის ესეთი რაღაც ხდება. ტოის A კატეგორიაში გამორიცხულია ეს ამბავი, ეს გადავა ჩვეულებრივად B კატეგორიის სისტემაში მარჯვენა საჭიანი, მაგრამ ეს იქნება 2021 წლის 1 იანვრამდე. რაც ჩვენთვის საკმაოდ დიდი მიღწევა, ესეც ჩვენ ვითხოვდით ფაქტიურად იმას, ჩვენ არ ვიყავით წინააღმდეგი რეგულაციების
მობილიზების შესახებ ჩვენ ვითხოვდით უბრალოდ ელემენტარული პატარა დროს რომ ხალხს ქონებოდა საშუალება იმისათვის რომ მობილიზება გაეკეთებინა თავის თავში და უშუალოდ გადაწყობილიყო იმ მეორე სისტემაზე რომელიც იქნება თავის ჩამოვაყალიბოთ არაკნის თუ სწორად ვამბობ გადაკვრასთან დაკავშირებით პირების გადაკვრასთან დაკავშირებით თქვენგან არსებობს თანხმობა და საკმარისია თუ არა 700 ლარი რომელიც იყო მათ შორის კომპანია ალმასგან მიერ გაცემული ვაუჩერების სახით იმისათვის რომ ეს შესრულდეს ხო გადაღებაზე ან მეც კი ვიცი რომ ეს არ არის საკმარისი მაგაში სამყარო კიდევ ქონდა საუბარი და 700 ანუ 900 ლარამდე ფინანსდება ფირის გადაკვრა მანქანა ავტომობილის გაბარიტებიდან გამომდინარე 900 ლარამდე აქვს უკვე მერიას გაცემული მაგთახები ანუ ჩვენი მიზანი იყო რა რომ იყო ჩაკეტილი სივრცე მერიისგან და მთავრობის დადგენილება მივიღეთ და ეს სივრცე გახსნეს ანუ შესაძლებელია ლაპარაკი დაიწყეს სამი კონკრეტული შედეგი დადგა რომ რაღაც სამი მიღწევა გვაქვს ასე ვთქვათ. იმედი ჩამოთვალთ ეს მიღწევა. ხო, არის რომ ფირზე იყო საერთოდ აკრძალვა, ფირი დაუშვეს. მარჯვენა საჭიანებს საერთოდ ბაზრიდან იყო გასაყვანი დაუშვეს. დროის ფაქტორი გადაუწიეს ამ მარჯვენა საჭიანებს და კიდევ მიდის საუბარი იმაზე, რომ კიდე რაღაც დროზე შეიძლება მოხდეს შეთანხმება. ანუ ეს მუშა პროცესია. ეტაპობრივად ჩვენს თანამებრძოლებს და ჩვენს მეგობრებს მივაწვით ყველანაირ ინფორმაციას. ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმუმი წამოვიღოთ რაც შესაძლებელია ჩვენ რეფორმას ახლა ხელი შეშლა და ჩაშლა არც დესტაბილიზაცია და არეულობაც არ გვინდა რა ამ ქვეყანაში გვეყოფ ამდენი არეულობები და შესაძლებელია ანუ მოლაპარაკებები და მოლაპარაკების შედეგად რაღაც კონკრეტული შედეგების მიღწევა. ორკარიანზე არ ყოფილა საუბარი, ანუ ორკარიანი დარჩა ისე როგორც იყო. ორკარიანები როგორი სიტუაცია ცითო ძალიან მცირე რაოდენობითაც არის, ანუ თუ არის ხოლმე აი უბრალოდ როგორ ვთქვა რა. ხო, იდეაში ეგრეთ წოდებული თინეიჯერი თუ გამოვა, აი რაღაცა ეგეც განიხილება, წავა მაგაზეც მოვლა წაუცილებლად ეგ დგას დღის წესრიგში ეგეც და აუცილებლად შევეცდებით რომ ვილაპარაკოთ მაგ თემაზე. თუმცა ესეც სექტორია, თქო, ორკარიანი ავტომანქანით, თქო, მომსახურება ისედაც როგორც ზღოლისთვის ასევე მგზავრისთვის არ ამგონია კომფორტული იყოს იდეაში ასია ნუ ის თემაა რომ სხვა მანქანა შეიძლება ადამიანს არ ყავდეს მაგრამ იდეაში თქვა ორკარიანი მანქანის მომსახურება ძალიან ბევრი სიტუაციაა ისეთი რომელიც კიდე არის განსახილველი საკითხი და ამიტომ ჩვენ ზუსტად მაგას ვადასტურებთ რომ ძალიან კარგია რომ ქალაქის მერია წამოვიდა ამ დათმობაზე ძალიან კარგია რომ წამოვიდა ჩვენთან საუბარზე ძალიან გვიხარია და გვსიამოვნებს რომ ჩვენს თამამად მივდივართ სახში და ვაწვით ჩვენს თანამებრძოლებს ამ ინფორმაციას და გვინდოდა დღესაც გაგვეჟღერებინა რომ დავუშვათ ჩვენ გქონდა 18-ისთვის დაანონსებული აქცია და ეს აქცია უკვე მიიღებს გვინდა განვაცხადოთ ისიც რომ მიიღებს საინფორმაციო საშუალო ხასიათს რომ რათა ჩვენ ახლა მაქსიმალურად ვივლით დავუშვათ შევხვდებით ხალხს მანამდე 18-მდეც დავგავესაუბრებით მაგრამ ვისაც ექნება სურვილი რომ დავუშვათ გაერკვიოს იმ სიტუაციაში რა ეტაპზე ვართ ამ მოლაპარაკებაში უფრო დაწვრილებით ჩაიხედოთ კიდევ დარჩა რაღაცა თემები, რაზეც მერიასთან უნდა ილაპარაკოთ. რა თემებია ესენი და რამდენად მოითხოვს ის დროულად რეაგირებას თუ ეს არის ის ეტაპები, რომელიც თანდათან უნდა მოხდეს და არის საუბარი მრიცხველებზე ველაპარაკებით, რომ კარგი იქნება, ანუ ყველა თანხდებით, რომ არ უნდა იყოს, ანუ ძღოლს და მგზავრს შორის რაღაც ვაჭრობის ის, რომ აი რაღაც უნდა მრიცხველები კარგია. გვეთანხმება მერიაც. ანუ იდეაში ანუ მრიცხვები ყველას უნდა ქონდეს A კატეგორიას. A კატეგორიას ყველას უნდა ქონდეს და შესაძლებელი აი მუშა პროცესია რა. მას ვინ დაადგენს მე ამ შემთხვევაში თუ რიცხელის. დაითვლება ყველაფერი ანუ ზუსტად მერია მაგისთვის მზად რომ ეს მარტო ჩვენ 4 და საინიციატივო ჯგუფის წევრებს არ ეს ჩვენ კიდე გავიზრდებით ანუ თქვენ ბაზრის მოწესრიგება თქვენ მოგწონთ უბრალოდ არის დროები და რაღაცეები დროის ჩაკეტილობა არის ცუდი რა აი უნდა იყოს ეს ყველაფერი კარგია ჩვენ ყველა თავდებით ზღოლები რომ ბაზარი უნდა მოწესრიგდეს უნდა იყოს მოწესრიგებული ბაზარი, მაგრამ უნდა იყოს ისე, რომ ძღოლს არ დააწვეს და გაჭირებული ფენას არ დააწვეს ეს რეგულაცია. სამწუხაროდ ამ მოწესრიგებას სჭირდება რეგულაციები, იმიტომ რომ თავისით როგორც ხედავთ არ მოწესრიგდა შესაბამისად რაღაც გაწყობილება მიიღო, ეხლა სამუშაო პროცესია, ხო? მრიცხველებს რაც შეეხება, ხო, დღეს არის, ასე ვთქვათ, ტაქსის სერვისი, რომელსაც აქვს მრიცხველები დამონტაჟებული, არის სერვისი, რომელიც შეგიძლიათ გააჩერო და უბრალოდ მოელაპარაკო პასუხი. ანუ არჩევანი არ ჯობია, მომხმარებას ქონდა ეს მრიცხველიან ტაქსის ჩარჯზე თუ არა. არის, ეხლა აი ტექდათვალიერება რო ავიღოთ რა, ტექდათვალიერებაზე ავტომობილის
ზე დიდი თანხის გამოყოფა მძღოლს იმიტომ უწევს, რომ არ არის მოწესრიგებული ტარიფები არის ძალიან დაბალი. თუნდაც აი ავიღოთ კომპანიები, ნებისმიერი კომპანია. ჩვენ ახლა მერია შეიძლება მაგაზე ვერ შეიტანს ამ კორექტივებს, მაგრამ ჩვენ ვართ, იმიტომ ვართ და იმიტომ ვესაუბრებით მძღოლებს, რომ ჩვენ ერთად მძღოლები მაგას შევძლებთ, რომ თუნდაც იმ იანდექსი ან კონკრეტულ კომპანიებს დაველაპარაკოთ, რომ ეს ტარიფები უნდა მოწესრიგდეს. ახლა ორლარად რო 4 ადამიანს გადაიყვანო 2-3 კილომეტრში და ისე 2 ლარი იქნება, ანუ 2 ლარი უფასო აქვს. ანუ ისა ორლარად რო ჩაგიზდება მგზავრი 2 კილომეტრი უფასოდ უნდა ატარო. და გიждდება 4-5 ადამიანი და მიყავს და ანუ აი ძალიან საშინელება ხდება ბაზარზე. ტრანსპორტული ტრანსპორტის პასაჟზე იაფი ხო, მაგრამ აი ამ ნაწილში მოწესრიგება არა, არ გამიჭირდა, იმიტომ თუ მძღოლები ერთად დავდგებით, ხო? ამისთვის არის თუ არა და მინდა რომ ეხლა მითხრათ, რას გულისხმობს პროფკავშირების მსგავსი გაერთიანება, რა ორგანიზაციულ სახეს მიიღებს თქვენი ეს მუშაობა? და რა სტრუქტურას ჩამოაყალიბებთ, აი რა გაქვთ გეგმაში? ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ჩვენს მეგობრებთან, ჩვენს მძღოლებთან, ეგრეთ წოდებულ ბირჟებზე ვინც დგან, ანუ ვინც მოძრაობს ქუჩაში, ახლა ყველა არ არის. იმათთან ერთად გავდივართ, ანუ რას ტკივათ, რა უჭირთ. და ამ თემებს დავაყენებთ შემდეგ მერიასთან და მოლაპარაკებებში ვიქნები, ანუ ის მეტი შეხება გვაქვს და მეტად ვიცით ვერ ყვებით იმ სიტუაციებში რა არის პრობლემა პირველად მძღოლების ადამიანი ერთდროულად ვერ მოახერხებს შეხვედრას და ვერც შედგება. ეტაპობრივად მოხდება ყველაფერი, რა თქმა უნდა, ერთი დღით რომ მიარაშენებულა და ეს ორგანიზაცია გაერთიანება, რომელიც დაანონს და იქნება ერთგვარი მომლაპარაკებელი მათ შორის ასეთ საკითხებზე მთავრობასთან, ეს იქნება ადგილობრივი თუ ცენტრალური. ზუსტად მაგას როდისთვის აპირებთ რომ შექმნათ ეს ორგანიზაცია? ანუ მუშაობ პროცესში არის მუშაობს მაგ თემაზე და რაღაც იურიდიული საკითხები არის დარჩა მოსაგვარებელი და ამიტომ და ძალიან მალე ბრიფინგსაც გავაკეთებთ და ჩვეულებრივ მოვახსენებთ. მერია შეხვედრის საინტენსივობა ქნამდეჯერ უკვე შეხვდით უკვე მერის. ჩვენ გეტყვით რომ თითქმის ფაქტიურად თითქმის ყოველ დღე ვაწარმოებთ მაგაზე მოლაპარაკებას. ახლა შეიძლება რაღაც დღეები არის შავარდნები, როცა ჩვენი სიტუაციებიც აქვს, ჩვენ საქმეებს ვაგვარებთ და ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მჭიდრო ურთიერთობა გქონდეს მერიასთან და მჭიდროდ გავიაროთ ყველა თითოეული დეტალი ამისათვის და ნუ ძალიან კიდევ ვიძახით და ვაკონკრეტებთ უსმენთ ხას იმას რომ ძალიან კმაყოფილები ვართ დღევანდელი ამ მიღწევით რაც გაკეთდა დაიძრა ფაქტიურად ყინულის ლღობა დაიწყო და ჩვენ კიდევ მზათა ვართ რომ არ გავჩერდეთ ფარხმალი არ დავყაროთ და მივიდეთ ბოლომდე რათა საერთო ინტერესები არ დაზარალდეს არც რა განწყობა თქვენს გარშემო ანუ ადამიანები ვინც ანუ ბევრი ადამიანი იყო შეკრებილი მძღოლები აქციაზე ზოგ ძალიან რადიკალურ დამოკიდებულებას ზოგი ამბობდა რომ თეთრი მანქანა საერთოდ არ მომწონს და არ მინდა თეთრი მანქანის ანუ საბრძოლო განწყობა გამომდინარე იქიდან რომ ისინიც კმაყოფილები არიან თუ არა ამ მოლაპარაკების შედეგებით თქვენს გარშემო ვინც არის ანუ ბევრს ვერ მიაწვდით კმაყოფილი ვერ იქნება რა ანუ როგორი სიტუაცია არის ცით რომ ყველას თან გვინდა დეტალურად აი სიღრმისეულად აუხსნათ რა რომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურის წამოღებას რაც შეიძლება წამოვიდეს რა და ეს ეტაპობრივად მოდის და ყველაზე მთავარი რაც არის გველაპარაკება ეს ხალხი მე ანუ გველაპარაკება და არ ხედავს იმაში პრობლემას როდის შემდეგი შეხვედრა ფაქტურად სისტემატურად კონტაქტზე ვართ და კავშირზე ვართ. ყველა სიახლეს დიდი სიამოვნებით გავუზიარებთ მათ შორის ჩვენს მოყვარულსა და მკითხოს. მადლობა იმისთვის რომ ვიყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მას მისლობდით ვალერი ქადაგიშვილს, დავით ახალკაციშვილს და არჩილ არჯევანიძეს ტაქსის წოლების საინიციატივო ჯგუფის წევრებს. მადლობა მათ კიდევ ერთხელ იმისათვის რომ ჩვენთან ერთად იყვნენ და გაგვიზიარეს ინფორმაცია. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ თხილის გადარჩენის პროგრამის ფარგლებში თხილის მწარმოებელთა ასოციაციას შესაწამლი 100 აპარატი გადასცა. ამ პროგრამის ფარგლებში სულ 2000 აპარატის გადაცემა დაგეგმილი თხილის მწარმოებელთა ასოციაციამ შესაწამლი აპარატების დარიგება სამეგრელოში უკვე დაიწყო და გურიასა და იმერეთში გააგრძელებს შესაწამლი აპარატების გადაცემა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაცატუში. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი და სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელია დაესწრნენ. ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. გიორგი ტელდუა თხილის მწარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემისთვის. მადლობა მოწვევისათვის. დასაწყისში ამ პროგრამაზე ჩვენ მქონდა საერთაშორისო საუბარი ჩვენს გადაცემაში, რომ მიგეგმებოდა ამ პროგრამის განხორციელება. მოდით გითხარით ამ 2000 ეს თქო შესწამლი აპარატით ამოიწურება თუ არა ამ პროგრამის მოცულობა, კიდევ რა სამუშაოებს გეგმავს თქვენი ასოციაცია სახელმწიფოს დახმარებით.
ამ აპარატებში რა უნდა ჩაასხან ადამიანებმა, ვინც ეს მიიღო, გიგმება თუ არა შესწავლილი ქიმიკატებითაც დახმარება. დიახ, წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ პროექტის შესახებ, ანუ თბილისის გადარჩენის პროექტი ჯერ კიდევ შარშან დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება და 1500-მდე ფერმერი იყო ჩართული აქტიურად ამ პროცესში და ჩვენ უკვე ჰქონდა გარკვეული წარმატება ამ მიმართულებით და სწორედ თემის აქტუალურობიდან გამომდინარე უკვე მთავრობიდან წამოვიდა განსაკუთრებული მხარდაჭერა თუნდაც აპარატებთან დაკავშირებით ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. პირველი რაც ასევე მნიშვნელოვანია ეს არის ცოდნის გაზიარება, აგროღონისძიებების დაგეგმვა, სწორად მენეჯმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე თბილის შესაძლებელი პრეპარატები, რომლის დარიგება ჩვენ უკვე დავიწყეთ და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ, სწორედ პესტიციდებთან მწვდომა, სადაც აქაც ჩვენ ვეხმარებით დარიგება როგორ მიმდინარეობს? რაც შეეხება დარიგებას, დიახ, პროექტის ფარგლებში აუცილებელია რომ შეიქმნას ფერმერთა ჯგუფი და სწორედ 10 ჰექტარზე ჩვენ გადავცემთ ერთ შესაძლებლ აპარატს. აპარატი არის ეფექტური შესაძლებელი აპარატი 200 litrაზე არის გათვალისწინებული და ამ ყველაფერთან ერთად ჩვენი აგრონკონსულტანტები ატარებენ ტრეინინგებს, ვორქშოპებს, ხდება ზედამხედველობა პროცესებზე, წამლების პროცესებზე და თავისთავად ცხადია, მნიშვნელოვანია პესტიციდების შეძენა, ანუ ჩართულობა მაქსიმალურად ფერმერების, ხოლო ჩვენგან რაც არის საჭირო, ამას რა თქმა უნდა, მთელი წლის განმავლობაში ჩვენ გვერდით ვიქნებით ფერმერებთან. გასაღები, ამ ფორმით დახმარება არის თუ არა გასაღები იმ პრობლემის, რომელიც ბოლო დროს გაჩნდა, რა პრობლემა შეიძლება არც იყოს, მაგრამ ჩვენ აღვიქვათ მოდი ესე პრობლემა, რომ თხილმა დაკარგა რეალურად საექსპორტო, თქვათ, ჩამონათვალში ლიდერობა, როცა მესამე, მეოთხე, მეხუთე ადგილს იკავებდა, დღეს 10-ს მიღმა დარჩა კვარტალურ შედეგებს თუ ჩავხედავთ რიგ შემთხვევებში. რამ განაპირობა? ეს არის მიზეზი იმის, რომ მსგავსი აპარატები არსებობდა, თქვათ, ინფორმაცია არსებობდა, პესტიციდები არსებობდა სწორად შერჩეული. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც თხილი როგორც საექსპორტო პროდუქტი ფაქტობრივად აღარ ჩანს ლიდერებს შორის. მათ შემდეგ რაც განსაკუთრებულად ბოლო წლების განმავლობაში თხილი მონოლითური კულტურა გახდა, გავრცელდა სხვადასხვა სახის დაავადებები, მათ შორის მავნებლები და აქაც აღსანიშნავია ფაროსანას ფაქტორი, რომელმაც უარყოფითად იმოქმედა თბილისის ინდუსტრიაზე. და ერთი მიზეზი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზია, ამ მხოლოდ ერთადერთი არის სხვადასხვა დაავადებები, მათ შორის სოკოვანი, ნაცარეთი, შემდეგ ნიადაგის ნაყოფიერებაც არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამ მიმართულებითაც ჩვენ მუშაობთ ფერმერებთან, აქ უკვე ერთ-ერთი პარტნიორი ჩვენი USAID გვეხმარება და შესაძლებელია რომ თითოეულ ჯგუფს ჩვენ გავუკეთოთ ნიადაგის ანალიზი, რომლის პრაქტიკას ფაქტობრივად არ არსებობდა. გარდა ამისა, აქტიურად არის ჩართული ჩვენი ასევე მნიშვნელოვანი დონორი ფერეროს წარმომადგენლობა საქართველოში და სწორედ მათი მხარდაჭერით, მათი აგრონომების, თავარი აგრონომის, ასევე ქართულ სპეციალისტებთან ერთად ჩვენ შევადგინეთ ეფექტური წამლობის სქემა, რომლის განხორციელება არის რეკომენდირებული ჩვენი მხრიდან და აუცილებელიც არის. წამლობის გარეშე დღეს ფაქტობრივად შეუძლებელია მივიღოთ ეფექტური შედეგი და სწორედ ჩვენი ძირითადი მიზანი გახლავთ არა მხოლოდ თხილის გადარჩენა კულტურის, არამედ მაღალი ხარისხის მიღება საბოლოოდ. ამ გეგმის ნაწილია ის, რაზეც დავიწყოთ საუბართან დაკავშირებითაც მათ შორის ბექამ დასვა კითხვები, რომ ამის დარიგება, საწამლო აპარატების, პესტიციდების შერჩევა, ეს ამ გეგმაში გაწევია. ეს ის სამი ძირითადი კომპონენტი, სწორედ ეს გახლავთ, ანუ გამოცდილების გაზიარება, ცოდნის მიღება, შესაძლებელი აპარატები და პესტიციდებთან მწვდომა. არის შემდგომი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპებიც, დროულად, ასე ვთქვათ, აგროვადებში მოსავლის აღება, შრობა, დასაწყობება და ასე შემდეგ, შემდგომი რეალიზაციისთვის, იმიტომ რომ იმისათვის რომ მივიღოთ საბოლოოდ ეფექტური კარგი შედეგი,
და ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინება არის აუცილებელი იმისათვის რომ შედეგი მივიღოთ. ანუ და სწორედ აქედან გამომდინარე უკვე ჩვენი მხრიდან ორგანიზაციული საკითხები ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი უკვე დასრულებულია და ძალიან ბევრი რამ უკვე დამოკიდებულია სწორედ ფერმერებზე და ფერმერების ჩართულობაზე. სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ ჩვენ განსაკუთრებულად, იმიტომ რომ დღეს უკვე აუცილებელია განსხვავებით წინა წლებისაგან რომ ჩავატაროთ აგროღონისძიებები, რა თქმა უნდა. ხელი არ არის ის პროდუქტი, სოფლის მეურნეობის ესეთი პროდუქტი, რომელსაც უბრალოდ დარგავდა მე არ ჭირდება. თუმცა იყო ალბათ ის პრობლემები, რომელიც რაღაცა ერთი თქვა წარმატებული წლის შემდეგ მე გამოჩნდა. ამ დრომდე როგორ მართავდით პროცესებს, როგორ მართავს ასოციაციაზე პროცესს, იმისათვის რომ ის მიზანი, რაზეც ეხა ვისაუბრეთ და რაც დარწმუნებული თითოეული ფერმერისთვის არის სასწორველი მიზანი მიღწეული იყოს. აი სწორედ ჩვენ დავიწყეთ ინტენსიურად ახალი ჯგუფის დაფუძნება წინა წელს და უკვე განკურნული შედეგები გვაქვს. აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენ გამოგყვა. გაითვალისწინა რა ჩვენი გამოცდილება და რეკომენდაციები და სწორედ ეს ყველაფერი გვეხმარება ჩვენ რომ სწორედ წარმატებული ფერმერები არიან მაგალითები იმისა თუ როგორ შეიძლება ჩავთვალოთ უკვე არა ასობით არამედ ათასობით ფერმერი და დღეს მონაცემებით დაახლოებით 15000 ფერმერი არის გაერთიანებული ფერმერთა ჯგუფებში და პროცესიც დაწყებულია და შაშამთან შედარებით განსაკუთრებულად უკვე მოტივაციის კუთხით ძალიან გააქტიურებული არიან და უმრავლესობა ფერმერებისა ჩართული არიან. პირველი წამლობა უკვე პირველი წამლობა უკვე დაიწყო. აღქმის ნაწილში მაგალითად მეც ვიყავი ამის მომსწრე რომ ერთ გვერდ-გვერდ ასე ვთქვათ ფერმერებს ერთ საერთოდ არ ქონდა მოსავალი ფაქტობრივად 15-20% ქონდა ისიც ნაკლებად ხარისხიანი მეორე ანუ გვერდზე მეზობელს ქონდა თითქმის 80%-იანი ასე ვთქვათ მოსავალი საკმაოდ მაღალი ხარისხის ანუ დღეს რამდენად არის უკეთ გააზრებული ფერმერების მხრიდან რომ დღეს ჭირდება მოვლა ჭირდება ქიმიკატები რომელსაც ვთქვათ სახელმწიფო არიგებდა ხო თავად ასე ვთქვათ შეარჩევენ ეს აღქმა გაუმჯობესებულია თუ არა და რამდენმა ფერმერმა იმის გამო რომ ეგონათ რომ დღის დაწესავდი და თავისით გაიზრდებოდა და მე მოსავალს მოგცემდა შეწყვიტა საქმიანობა თუ გაქვთ ეს ინფორმაციას თქვენს გარშემო ვინც დაანება თავი უბრალოდ იმას რომ თხილი მოიყვანა ჩვენ ბოლო 2 თვის განმავლობაში ჩავატარეთ 2000-ზე მეტი შეხვედრა. ანუ ჩვენ გულისხმობ აგროკონსულტანტებს, ჩვენმა თანამშრომლებმა ჩაატარეს როგორც სამეგრელოში, გურიაში, იმერეთში და სხვა რეგიონებში, სადაც თხილი წარმოება და მინდა გითხრათ, რომ ინტერესი მოსახლეობის მხრიდან, ფერმერების მხრიდან გაზრდილია წინა წელთან შედარებით და ნდობას არ შეეხება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ წარმატებული მაგალითები სოფლებში თუნდაც ის რომ რამოდენიმე ჯგუფი თუნდაც აი 20-30 ფერმერი რო წარმატებულია თითო სოფელში ეს უკვე არის ძალიან ასე ვთქვათ წინ გადადგმული ნაბიჯი იმისათვის რომ გამოყვნენ სხვა დანარჩენი თუმცა ჩვენ არა გვაქვს იმის ილუზია რომ აბსოლუტური უმრავლესობა ყველგან ერთდროულად დაირაზმება და ყველანი გამოყვებიან თუმცა სწორედ ის 10-15 რომელსაც ჩვენ ვარაუდობთ, თუნდაც მიმდინარე წელს ეს იქნება უკვე გარდამტეხი ესეთი რაოდენობა, რომელიც შეცვლის მთლიანად ამ სექტორის მომავალს. ეხლა თავისთავად ცხადია და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია თხილის მოსავალი, ზოგადად ეხლა ძირითად შემოსავლის წყარო გახლავთ, განსაკუთრებულად სამეგრელოში, გურიაში, იმერეთში ნაწილობრივ და კიდე სხვა რეგიონებში და ეს ძალიან კარგად ესმით. ინტერესი ძალიან დიდია და აპარატების, სწორედ აი ეს აპარატების დარიგების პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის დამატებითი სარგებელი მათთვის და мотивация იმისათვის, რომ წამოები ჩაატარონ. მათ ვისაც დღეს აქვს სურვილი ან გაუჩნდა სურვილი, რომ მათ შორის ჩაერთოს ამ პროექტში და გახდეს ბენეფიციარი ამ აპარატების დარიგების ცენტრში. როგორ უნდა მოგმართონ, რა კრიტერიუმებს უნდა მოყოფილიყო? კიდე ერთხელ მოდით უფრო მოკლედ და კონკრეტული მიმართულებებით ჩამოვთვალოთ, რომ მათ შორის საქმიანი დილის მაყურებელიც იყოს ინფორმირებული. აი თქვენ ახსენეთ მას ვთქვათ ერთი სამეზობლო, მეზობელი, აი ერთი წამლავს, მეზობელი არ წამლავს და თუ როგორ შეიძლება ვთქვათ, ეხლა უარყოფითი გავლენა იქონიოს ვთქვათ იმ ფერმერზე, რომელიც უფრო მონდომებულია, უფრო ჩართულია და შემდეგ. რა თქმა უნდა, ამას
ესეთ ცხადია რომ უარყოფითი გავლენა ექნება და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანია აი ეს უბუნებად დავყოთ და სწორედ ასე მუშაობთ ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია უბანში იქმნება ერთ ასე ვთქვათ სამეზობლოში იქმნება ჯგუფი და ნუ ეს გარდა იმისა რომ ერთმანეთს ეხმარებიან ტერიტორიულად უკვე დაფარვა სხვადასხვა სახის პესტიციდების უფრო ეფექტურია თავისთავად ცხადია 10 ჰექტარზე ერთი აპარატი ნიშნავს იმას რომ დაახლოებით 2-3 დღეში თავისუფლად შესაძლებელია რომ დაიფაროს ის ზონა ვთქვათ ის 10 ჰექტარი თუნდაც 3 ან 4 ფერმერი არის 3, 4, 5 ხშირად 10 ფერმერიც არის და ნუ ეს მუშაობს ეს უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ და ვისაც აქვს ინტერესი ვის უნდა მიმართო როგორ უნდა მოგმართონ და რა კრიტერიუმი რაც შეიძლება მომართვას სხვადასხვა გზით შესაძლებელია როგორც სოციალური ქსელით ასევე ადგილზე შეუძლიათ დაკავშირება ვთქვათ ფერმერთა მომსახურების ცენტრებში ასოციაციის ასევე ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ორგანოებში შეუძლიათ მერის წარმომადგენელს მიმართონ განაცხადის ფორმები შეავსონ ჩვენ ადგილზე შეგვიძლია მივიდეთ დავაფუძნოთ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თითოეული შემდგომში ეს ჯგუფი ვთქვათ 7-კაციანი 10-კაციანი 15-კაციანი ამ მნიშვნელობა არ აქვს ანუ 10 ჰექტარიანი ჯგუფი ირჩევს ლიდერს და სწორედ ამ ლიდერთან ანუ ლიდერსთან ჩვენ აი დეტალებზე ვსაუბრობ მაგრამ მაინც რომ იცოდეს მოსახლეობა ლიდერს გადავსემთ უკვე სარგებლობაში სადაც ამ აპარატს იმიტომ რომ ეხლა გარკვეულ პასუხისმგებლობებზე არის ეს ყველაფერი დამოკიდებული და როგორც ხვდები საკმაოდ დრო აღარ გვაქვს ფაქტიურად მოკლედ მინდა პასუხი ხაროსან ერთხელ ვახსენეთ თუმცა ღირსია რომ რამდენჯერმე გვახსენებინ ამიტომ მინდა გითხოთ ეს ტყეში გახიზნული ფაროსანა ალბათ უკვე დათბა და დაიწყებს გადმოსვლას მოსავლისკენ და მინდვრებისკენ მიდის თუ არა პროცესი უკვე დამონტაჟების სადგურების რომელიც მოიზრდება ანადგური და შემდეგ ეს პროცესი დაწყებულია თუ როგორ დიახ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სოციალიზირებულ სააგენტოსთან და ნუ გვაქვს კომუნიკაცია ჩვენი ფერმერები, ლიდერები, კონსულტანტები არიან ჩართული ამ პროცესებში და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ის რაც გამოცდილია თუნდაც წინა წელს აი მოიზიდე და მოკალის პრინციპით სამუშაოები რომელიც გულისხმობს ფერომონების დაკიდებას სხვადასხვა ტერიტორიაზე და უკვე შემდგომში უკვე წარმოების განხორციელებას რომელიც ასევე ძალიან ეფექტურად მუშაობს ანუ ფაქტიურად კამპანია ორი ნაწილისგან შედგება ერთი ეს არის საყოველთაო წამლებები იგივე ტყესთან ახლოს იმიტომ რომ შიგნით კანონის არ არის გათვალისწინებული წამლების ჩატარება და მეორე რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ფერმერების ჩართულობით განხორციელება სხვადასხვა წამლების არა მხოლოდ ფაროსანაზე არამედ თუ სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების ჩატარება. იმედი მაქვს რომ ახალ მომავალში უკვე წარმატებულ მოსავლიანობას გვექნება საუბარი და რა თქმა უნდა იქამდე აუცილებელი არის ფერმერების აქტიურობა მათ შორის ამ შესაძლებლობის გამოყენება რომელზეც ახლა ვსაუბრობდით იმისათვის რომ სარგებლიანი იყოს მათთვისაც ის საქმიანობა რომელსაც ეწევიან და სარგებლიანი იყოს საქართველოს ეკონომიკისთვისაც რომ მოსავალი ამ მიმართულებით იყოს ჯანსაღი და რა თქმა უნდა სასურველი ბევრი მიმართულებით. გიორგი თოდუას თხილის მწარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად გემშვიდობებით დღეს საქმიანი დილა ამით დასრულებულია ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს და პირველზე და ბედნიერ დღეს. ჩვენ საქმის კურსში შეხვდებით ერთმანეთს დროებით.